შვიდება მეგობრებო ყველას. სათავში უკვე დავაპროგრამე რა უნდა ვისაუბრო. YouTube-ზე მომწერეს ესეთი ძალიან სულელური კომენტარი და ამაზე ავენთე. Და მე რო ვენთები ხოლმე, მაშინ მომიდება ხოლმე მე რე ლაიფის ჩაწერა რო გაგიზიაროთ. Თუ არ ავენთე, ისე არა. Ხა ისეთი რაღაც დამიწერეს რა YouTube-ზე, რომ ფარნავაზმა შექმნა ქართული ანბანიო, ხდებით? Და ფარნავაზმა შექმნა ქართული ანბანი. Და თუ რა ფარნავაზამდე არ ყოფილა დამწერლობა და ტყემალზე იჯდა ხალხი და საერთოდ არ წერა კითხვა იცოდა და არაფერი არ იცოდა. გასაგებია, რომ სკოლაში ჩვენ გვასწავლიან ასე, რომ ფარნავაზ მეფემ შექმნა ქართული ანბანი, ჩამოაყალიბა და მერე ჩვენ მოგცა, მაგრამ ეს არის სრული იდიოტიზმი, იმიტომ რომ ფარნავაზ მეფე როდესაც ანბანს აყალიბებდა, მანამდე დამწერლობა უკვე რამდენიმე ათასწლეულებით ადრე არსებობდა. ამიტომ მე ვერ დავეთანხმები ამ თეორიას, რომ ფარნავაზმა შექმნა, არამედ მე ვეთანხმები შესაძლებელია იმ თეორიას, რომ ფარნავაზმა ეს ყველაფერი შეკრა, ის დამწერლობები რაც არსებობდა და შემდეგ ეს განავრცო. მაგრამ ეს რომ ფარნავაზ შეედგინა ჩვენი ქართული ანბანი, ეს არის იდიოტიზმი. აი ამაზე დიდი იდიოტიზმი არსად არ გამიგია. ვისაც არ გჯერათ ამ საკითხის, შეგიძლიათ არქეოლოგებს მიკითხოთ, გადაამოწმოთ, რომ დამწერლობა მანამდე არსებობდა და ასე შემდეგ. ამაზე მეც აღარ ვისაუბრებ. მაგრამ მე ვისაუბრებ ახლა მეორე თემაზე და ეს მეორე თემა არის ის, რომ ნარიმანთან ადრე როგორც ზოგიერთმა ვიდეო ნახა და როგორც მე მქონდა ვიდეო ჩაწერილი და არ ვშლი იმ ვიდეოებს, იმიტომ რომ ეს არის ისტორიის ერთი ნაწილი. ნარიმანთან როცა ვიყავი, საკმაოდ გავბრაზდი, მაგრამ მალევე მიხვდი, რომ ჩემი საკითხი არ არის ნარიმანის გაკითხვა და განკითხვა, იმიტომ რომ არ მიშვებს სახლში. ეს აბსოლუტურად არასწორი იყო, იმიტომ რომ ნახეთ ახლა, მე როდესაც პატრიარქს მივაკითხე, პატრიარქი არის ჩემი შვილის ნათესავი, ანუ ჩემი ნათესავიც გამოდის, ეს სხვა საკითხია. მაგრამ როცა ნარიმანთან მივედი და როცა კარი არ გააღო ნარიმანმა, ხო? Ну, ახლა რატო უნდა გამიყოს, თქვა, ნარიმანმა კარი? არც შემი ნათესავია და არც შემი, რა ვიცი, მამაოა, რომ გამიყოს კარი, ხო? ამიტომ მე რა თქმა უნდა გაბრაზებული ვიყავი, მაგრამ მე რო გადავხარშე, მივხვდი, რომ არა მაქვს უფლება, რომ გავბრაზდე ადამიანზე, რომელიც არ აღებს უბრალოდ კარზე შევ. პატრიარქი სხვა საკითხია. პატრიარქი ყველასთვის ვალდებულია, რომ თავის მითუმეტეს თავის ნათლულს გაუღოს კარი. აქ სხვა საკითხია და სხვა მხელა მიმდინარეობს, მაგრამ ეხლა მაგალითად, ეხლა ვინც მეკითხებით, ხო, გაინტერესებთ ალბათ, რომ ვარ თუ არა ნარიმანის მრევლი, როგორ ვუყურებ ნარიმანს, ვინ არის შემთთვის ნარიმანი და ასე შემდეგ. მოდი ერთად ვისაუბროთ ამაზე და მეც გავერკვევი ამ საკითხში, თუ ვინ არის ნარიმანი ჩემთვის და რატომ ვუწოდებ ნარიმანს და რომელია სწორი ფორმა და რატომ არა ბერი ნიკოლოზი და ასე შემდეგ. თუმცა ადამიანს შეუძლია ასევე ბერი ნიკოლოზი უწოდოს, მაგრამ მის პლაკატებზე, ანუ მე როგორც ხედავ მის სახლში, არის ნარიმანი, უწერია მეფე ნარიმანი. ანუ ნარიმანი თავისი სახელია, პასპორტში ასე უწერია და მეფე კიდე დაირქვა. და იცით რა არის, ზოგჯერ ძალიან გადავაჭარბებთ ხოლმე ჩვენ ქართველები, თუ რომელი იყო მეფე, რომ დაირქვა თავის თავზე მომღერალმა, გამახსენეთ? როგორ ამომივარდა თავიდან მომღერალი, რო იყო მეფეს რო უწოდებდა თავის თავს? დედა, როგორ ამომივარდა თავიდან? ეხლა საერთოდ გავითიშე, სახელს ვერ ვიხსენებ. ხო, ჩარკვიან, ირაკლი ჩარკვიანი. ჩარკვიანმა რომ დაიქვა მეფე, ეგ არაფერი რა, ხალხმა ჩვეულებრივად მიიღო. და ეხლა თუ ნარიმანი დაიქვეს მეფეს, ეგ ძალიან ის არის ცუდი, ტეხავს რა. ანუ ხო ხდებით რა, გაურებაში ვართ ქართველიერი რა. და
Ce am tu zicam, principiul și mi aranari pretenzii ara, ma kimaze, adamiani tau este aus, mi pesuț odeps, nariman suț odeps, per Nicolo suț odeps, tu ubralot, Iosef suț odeps, tu ras suț odeps, ho, tu tamar suț odeps, ai mei magalat pretenzii ara, ma magaze, aranari. Da, i se rogos ma surso, mi vuț odeps, i se vuț odeps, mi mas, mi ramoh, da, nu, ara peri pretenzii ara, ma magram. Mă mai aș pretenzia ertrameze, ma calita, rodezat, mă am situația asta, cu de potiro, ra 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 Azerci și vedi de interesi gami să roag rahte, să raris, am situația și vin vinaris, raundat, ratomodian, rașua și ag, agent oba, nu rahața, raza, asta interesează situația și ei cu nauțvat. Da, am is gamoclevis, nu ia dacă zai nu rota mai interesează, ro, icre brame gavi, că ce este damiani, sahșiaris, magalitate, narimani, sahșiatam, dumare bașie, masna, aranari. Mă pretenzi aram, ac is tau ischorbem, tau ischorbem, ischorbem, suiton, magra. Ai garemot, misc artan, razic neba, acardadge, icardadge, șena grarigo, șene sartkoa, isartkoa, dar nu rapa ce vic neba, halx tau ischie, isenia, cluque, pozicie bi, ac si stac ave buli, imad gilze, șeni carunde arga suflebarom, isi dat ovo, igamogirme gadag deben, nu. Gaurko e lupara, da sanam e mi amas am kola pers gaur cu iamashi da ase shemdek. Me gubrebo, mi da gitkhrat rom, biblioteka shi viqavi ertkhel, da razaketeb Ioane, razaketeb ara didi ku andei da sukhvatam da gisxavs, midi me live-s vitser, ra midi. Kho da me gubrebo, biblioteka shi var, nu mushaob chem senarze ragats ik chignebi is gamomaks ragats ragats da modis Elena, ertetik gogo, romelic narimanis mrevlia, rada. Ez gogo, aruci isoptuara, meubneba ese trames, cignem sedens gamuga, kiktika, sta, șenu meubneba. Mei, ise scoate șobis, kvela naira damians, vesa ubrebiroi ce detra, anu ce tu zgiji arar sebos, ce tu zarar sebos mathovari, ce tu zarar sebos eseti, iseti da eseti, kvela naira damians, vesa ubrebi, da ar ganui kitha, imitomro, ai esrasi sulele, si zahi se smagai, da tho. Hoda, modi zelene, da meubneba, ro, șenu, șenu, iko, ce-ți halih mertia, da, gedzahi, soro, amo vide, soro, da. Mă ucor mi-u fira za cico sa oberita. Mă toba mă uhade, Elena, se dau džeki, faik, gadav șale cigri. Hoda cigri, ru gadav șale, mă gobre, pa veho, mușa obi tamar zeda, tamar is situația zeda, čaniš rulim koda, sada ți davam tauri cigri, koda čaniš nuli, romet, kia gaug zeda, romovalda. Elena, s-o matova mă uhade, dau džeki, čem sad kili, dau ucie, sad kili, sad kili, da gadav șale cigri, da, itulo bazet sa taurs. Tamari se da Nicolozi Gulamberidzi se ce am încrezut și ara ușat. Nicoloz Gulamberidzi tavi iqo. Nu Tamar mă rogor moiciu ea Nicolozi, Nicolozi rogor icau da mere Tamar, da ez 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 da. Echa, anun zo miere baru ar zhualgan xo ici tara, dam tkho ebis ro armgera ega cici talbat, ra da. Gau, dau, cera, uri, purceli, uri, tabahis, purceli, cerili, dau, cera, da, elenes, mi-utane, isici, kicida, da, mi-utane, da, veugne, vreo, nelene, metki, ai, es cerili, mindo, da, metki, da, mecerat, cora, șen, romit, hari, metki, este, raz, mi-e, mi-e, ba, virmova, hercoaslat, cota, șen, auge, metki, mama, Nicolos. Es istrua, roce, aravar, garco, uli, da, esem, goni, ori, ce ule, vreo, ce gizle, mi-se cerili, mama, Nicolos, mama, Nicolos, ai, hep, se, narimani, ai, hep, sam, cerili, ai, kit, haus, da, ase, șen, de grada. Elena mi-a spus, armii hepso eseo, am ceril so magramo, am ima nuko ici so rad za cere ohte, bida. Echa me tam fikro, bra, mai ca ai hemet, ki șeni i gosko, ese i grahan me ceril, dau cere, si kșenu na cage git, hamet, ki da mi veci e cerili. Fikro, echa rasa interesu ragac mohta, tan, echa, Elena zdau me govdi rogorici, ai...
გახსნილი გოგოა თვითონ ძალიან და ბევრს ლაპარაკობს და თან ყველაფერს ისე ლაპარაკობს როგორც ფიქრობს რა და მიყვარს ესეთი ხალხი ვინც ისე ლაპარაკობს როგორც ფიქრობს და იქ უკან რაღაცებს არ ფიქრობს რა ესე გადავაკეთო ეხლა ეს არ თქვა ის არ თქვა და ელენე მეუბნება ესეთ რამეს რა რომ ეხლა შენი წერილი რო წავიკითხეო ჩემთვის იყო ეგ წერილიო იმიტომ რომ მე აქ ისეთი რაღაცები წავიკითხეო რომ ზუსტად პასუხი გამეცა იმაზეო რაც მკითხები მქონდაო რა და მე ვარ ვიციო რა მომიყვანაო ამ ბიბლიოთეკაშიო აი არ ვიციო საერთოდ აზი არავა რომ აი ნარიმანმა მითხრავა ნარიმანს არ უძახ ის მეფე ის ქრისტეს უძახ ის ნარიმანს და ქრისტემ მითხრავ რომ მოსულიყავი აქო და ეს წიგნები უნდა ამეღო, იქ წიგნები ქონდა რაღაც ბევრი ჩამოწერილი და აი ეს წიგნები უნდა წავიკითხო რა და თან იძახის რომ მე რა მინდაო ბიბლიოთეკაშიო ერთი წიგნი ხომ თავისთავად ესაუბრება და არ ვიცი ახლა დადის თუ არა ბიბლიოთეკაში მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის პერიოდი როცა მე იქ ვიყავი ისიც იქ მოვიდა და ესეთ რაღაცა მითხრა მაგრამ არც ეს არ მივიღე ყურად და მე თქვი, კაი, ახლა გასაგებია, ახლა ნარიმანი ვიცი ვინც არის, ასე ვთქვათ, მომი გამიგიან ნარიმანი ვინ არის. ხო და მე რამდენჯერმე მივედი ამ სიტუაციის გასარკვევად, რომ აი რა ხდება ნარიმანთან, რატოა ეს ხალხი ესეთი უცნაური, ერთი ქალი არის, ერთი გოგო არის, იქ სულ დგას ესეთ რაღაცნაირად, კითხულობს რა თავის ის კითხულობს, რაღაცა რო კითხო არის, პასუხობს ის თავის ის პასუხობს. ვერ გავიგე, ვერ გავიგე მართლა რა და ესე ხან მივდიოდი, ხან ვფიქრობდი რა მინდა აქ, რაღაცა, რაღაცა, რაღაცა რა და ამასობაში მეგობრებო მოხდი ერთხელ როცა ხალხი ჩოშკოლაობდა მეთქი აქ ხوار გაგიჟდა ეს ხალხი ეფს აკეთებს რა დროს ჭიდაობა და ჩხუბია და ეს არის და ის იმასე ჩხუბება, ის იმასე ჩხუბება, იქიდან ის ამასე ჩხუბება, აქედან და რაღა ჩხუბობენ ეს ხალხი რა. ხალხო მეთქი რა გჭირთ? რატო ჩხუბობთ რა? ხმა ამოვიღე და აიო, ამან ისე გააკეთაო, იმან ისე გააკეთა, ამან ეს თქვა, იმან ის თქვა, ამან ეს გააკეთა, ის იმან მოხსნა და დაიწყო ეს და თავის მართლებები ის და ხალხო მეთქი აგ რისთვის მოდიხართ რა? ანუ ხო მოდიხართ მეთქი რაღაცა ერთმანეთში გაუგოთ სიყვარულისთვის, ქრისტესთვის, რა ვიცი, რაღაც ეს რა არის მეთქი ერთმანეთს ეჩხუბებით და ხო და რაღაცნაირად ისე მოხდა რომ დავშოშმინდით, რაღაცა გავარკვიეთ, იქ გავარკვეთ ის საქართველოს დიდების ხატი იყო, იქ იმაზე იყო დისკუსია, რომ საქართველოს დიდების ხატი არ არის კანონიკურად დაწერილი, ეს შეიცვალა ძველი, რომელიც კანონიკურად დაწერილი იყო, ის წაიღეს და გადააგდეს, ეს ახალი ჩამოკიდეს, რომელმაც დაწერა რუსმა დაწერა, რომელიც მე გაასახლეს აქედან და მოკლედ ერთი ამბავი იყო და სხვათა შორის მას მერე ამ ადამიანებს მე დავუახლოვდი, აი ეს რომ ვისაუბრეთ რა, ესეთი რაღაცები და გაურკვევლობაა, ძალიან დიდი გაურკვევლობაა, ყოველს თავისი აზრი აქვს, ყოველს თავისი ამბიცია აქვს, ყოველს თავისი სიტყვის გატანა უნდა, როგორც მე დავაკვირდი კარზე და საერთო ერთობლიობა არ არის ჯერ რა და ვფიქრობ ახლა რა რომ ეთქი ერთობლიობა ერთად როგორ უნდა დავდგეთ რა, ერთად როგორ შევკრათ აქ ვდგავართ უყველა ნარიმანთან არის თქვათ მოსული ხალხი ხო და თუ ნარიმანთან მოდიხარ შეკაიკაცო შენ ხო იმის სტუმარს პატივი უნდა ასე ერთობა იგრძნო ესეთი რაღაც მაგრამ მეგობრებო აქ სულ სხვა საკითხი მქონია ჩვენ საქმე და აბსოლუტურად სულ სხვა სამყარო გახსნილა და გითხრათ რა სამყარო გახსნილა რა ესე იგი ყოველს თავისი წვლილიში აქვს იქ мама ნიკოლოზის ანუ ბერი ნიკოლოზის და ასე რომ ვთქვათ მეფე ნარიმანის ცხოვრებაში ზოგი შემოწურულობას აკეთებს, ზოგი იმას აკეთებს, ზოგი იმას აკეთებს, ზოგი ხატებს აკეთებს, ზოგი ხსნის ამ ხატებს, ზოგი ჩხუბობს, ზოგი ეს, ზოგი ის და ყოველას გონია რომ თვითონ არის მართალი და ნარიმანი ხო არ საუბრობს რა, არ საუბრობს, მაგრამ ნარიმანი რომ გამოვა ისინი მიიღებენ ნიშანს, ისინი ფიქრობენ რომ მათი აზრი არის სწორი, არა მათი აზრი არის სწორი, არა ის ეს შეტაკებები არის სულ რა და აქედან ირკვევა რომ ყველა ადამიანს თავისი ამბიცია გააჩნია ძალა უფლების. ხდებით? ანუ
ყველა სურს ძალაუფლების მოპოვება ან აღიარება. Აღიარება კიდე არის ის, რომ მე რომ ჩემი აზრი გამაჩნია, მე კი არ მკვარა ის, რომ მე თვითონ ვაღიარებ ჩემ თავს, კიდე სხვისგან მინდა აღიარება, ხვდები? Აი ეს არის აღიარება მათთვის. Ამიტომ ის ხალხი დგას იქ და ელოდება ქრისტე ღმერთის აღიარებას, ხვდებით? Როცა ქრისტე გეუბნება თავის თავად, ნუ მინ ჩახედულია ქრისტეში, რომ შენ უნდა გახდე ჩემნაირიო. ქრისტესნაირი უნდა გახდე, ხვდები? Და ქრისტე როგორი იყო, აღარ სჭირდებოდა მას აღიარება. Არ სჭირდებოდა რა ადამიანს აღიარება. Პირიქით, ხალხს აქეთ აღიარებდა. Ესეთი უნდა გახდე შენ. Აი ყველა ნებისმიერი ვინც მიდის ნარიმანთან, მე არასდროს არ მივსულარ ნარიმანთან, რომ იმის გამო რომ აი ახლა მე ვარ მართალი, ეს არის მაღიარე, მაღიარე. Არა, არ საქმეა, საქართველოს საქმეა საკეთებელი. Იქ რო ვიდგე და მადლი მივიღო. Სხვას უფრო მეტი მადლი სჭირდება, ვიდრე მე ვთქვათ, ხო? Აი, მე ვამბობ, რომ მე უკვე ვარ ქრისტესნაირი რა. ქრისტესნიერი ვარ, მე ვაკეთებ საქმეებს, ჩემი აზრით, ჩემი აზრით აღარ მჭირდება მე აღიარება არავისი ვიღაცის. Აღარც ის მჭირდება, რომ ვიღაცა მითხრას თამარი ვარ, აღარც ის მჭირდება, რომ ვიღაცა მითხრას კაი გოგო ხარ, არ მჭირდება უბრალოდ, რა მე უკვე ვიცი რა უნდა ვაკეთო. Მაგრამ მე თუ იქ მივალ, მივალ იმისათვის, რომ თუ საჭირო ვარ, ამისათვის მივალ, ხდები? Იქნებ ვინმეს რამეში ვჭირდები. ერთხელ მივედი, მე თქვი ეკლესიის აშენება დამიშალა ხალხმა და ბერ ნიკოლოზს მოკითხო, მაქვს არა უფლება ავაშენო თუ არა. ბერ ნიკოლოზი დუმარებაში არც გამოდის. Ну, ისევ ჩემმა თავმა მითხრა, რომ წადი, გააკეთე ეს ეკლესია. სავარაუდოდ ბერმა ნიკოლოზმაც მომცა დასტური. Მაგრამ ეს ხო არ ვიცი, ამაში როგორ, ეხლა მე ფაქტი მტკიცებულება არ მაქვს, ხვდები? მტკიცებულება არ მაქვს, რომ მე ზუსტად ვიცოდე ეს ბერმა ნიკოლოზმა მითხრა თუ ჩემმა თავმა მითხრა თუ ვიღაცა სხვამ, რაღაცა სხვამ, ხო? არ მაქვს მტკიცებულება. მაგრამ ეხლა მოხდა კიდე მეორე სასწაული, ანუ სასწაულია თუ რა არის ეს თვითონ გადაწყვიტეთ, თვითონ დაარქვით სახელი, რომ ერთ-ერთი ქალბატონი დამიკავშირდა Facebook-ზე და მითხრა, რომ იქნებ შევხვდეთო. მე თქვი, თუ გინდა, მე თქვი ნარიმანის მრევლიდან იყო და მე თქვი, თუ გინდა, მე თქვი მე თვითონ მოვალ ნარიმანთან და შევხვდეთ მაშინ ამა და ამ დღეს. კარგიო, მაშინ თუ შეგიძლიაო, ამ დღეს მოდიო. უბრალოდ მე ვთხარი, რომ აი მოგწერთ მეთქი წინა დღით, მე როდის შემეძლება და იმ დღეს მოვადგო და მე მივწერე წინა დღით, რომ მე ვთქვი, ხვალ მივდივარ და იქნებ თქვენს თუ გეცლებათ მოხვიდეთ მეთქი და აღარ წაუკითხავს ამ ქალბატონს ეს SMS, მაგრამ მე მაინც მივედი იქ, რომ მეთქი იქნებ იქ იყოს. Და აი ამ მაინც მისვლით გავიცანი კიდე რა, ну ეს გაცნობილი ხალხი უკვე უფრო მეტად დაუახლოვდი და ვისაუბრეთ. Და ამ საუბარში ძალიან საინტერესო ლაზარი გავხსენით. კოდი, რომელიცაც ითხოვდა 26-ში დაწერა განცხადება ნარიმანმა, 29-ში მოდიხარო. ვითომ ლუიზასთვის, მაგრამ ლუიზასთვის არ იყო ის განცხადება, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ლუიზა მერე ლუიზას ხვისთვის უთქვავს, რომ თამარმა მომიტანოს, ხვდებით ეს? ეხლა ვინ თამარმა, ეგ არ ვიცით, რომელმა თამარმა, მაგრამ სანამ გავიგებთ საერთოდ ეს ანბანი, რომ თამარმა უნდა მიუტანოს ეს ბანანი და ასე შემდეგ, მე უკვე მივედი და მიუტანე იქ ის ანბანი, იმიტომ რომ წინა დღეს გამეხსნა, რომ რა უნდა მიუტანო, პასტერიზებული რძე, სოფლის ნობათი და ასე შემდეგ. ხო და მეგობრებო, ეს რომ მივიტანე, იქ სულ სხვა საკითხები გაიხსნა კიდე. და აი ესე მივედი მე ნარიმანთან. მე ვფიქრობ რა, რომ საერთოდ მე ისეთი ადამიანი ვარ, რომ ადვილად ვერ დამაჯერებ რაღაცას და ვერ მომატყუებ რა, ერთი სიტყვით ვერ დამასიაფანდებ და ვერ იმას, შეიძლება თავი დაგიქნიო, მაგრამ მე ჩემი აზრები გამაჩნია და ჩემი გადაწყვეტილებები. ამიტომ მე ვამბობ რა, გულწრფელად გეუბნებით. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ჩვენგანს შეუძლია ქრისტეს ნიერი გახდეს. ამიტომ მე ნარიმანთან არ მივალ არასდროს,
რომ მოვითხოვო რაღაც. მოვითხოვა ეს მომენტი, ეს მადლი მომენტი, ეს ის მომენტი, სანთელი მომენტი, კამპეტი მომენტი, ფული მომენტი. Არა. Amisus mi armival, mei tu mival, șeit leba me ce mi tauis, kitho, ce mi tauis, kitho aris, ragața, kitho, gamic darom, ehla Lazares Anbani, urmocia sobgerit, ponita da harit, aris tu ara martali, mitoro, arsevo se seti David Sirekita, mazara, akšetani lies ponita hari Anbanșita, modi ehla gavigot romelivart martali, ho? Ce mi magit o mi vide? Ce mi vide imitobram, ikne brame? Davi Hmaru Aket, Aket Davi Hmaru, de bi. Eha, vihața e tu, sunt Hmercra unde dai Hmaru, dar rugoram la dai Hmaru, Hmercra ce de bada Hmareba. Aba Cristi era duham, Bobsom. Eshalhi ce mi ara risup, ilate s-o ugneba. Eshalhi ro ce mi i hoso, me dami sau dao. Aia am asta, Bobs Hmerti. Cristi. Da tu Cristi, da Hmareba, ce de ba. Esegi, ce se zabeliere, dai Hmaru, Cristi. De bi. Am partea unde bași chiar, ha, pirikit. Shen, uco, shen itau imicni, imis pasat, rum shen Christes dai hmaro, ehla, da, arapiri, kitru, gada marcine, mo marcine, rudas de vrenda, rudam de vizcot, quantar, roam box Christes, ho, urzuno halho, da, uketuro, mudgmavo, rudam de vizcot, quantar, rudam de garcinoto. Hde bitan rashi, asak me, quantui zvina, tamar mama Nicolozi, esa sa interesa, shen tchovit arapiri, hde bat zmi. Dantan, min dantan, beuri provocații, miznitați, aus. Ho, eha, meravici, igvin provocații, scamua, misuli, vin, ragațe, scara, miscamua, misuli, arți mai interese, la martali, ghitrat, mie, mactamașeb, arvitamașeb, martva arvitamașeb, arți în șahmat, uitamașeb, am poziția de unde au ghitat la zieri, tu, isui, ho, dedopali, ho, tu, trenii, ho, tu, coșchi, arminda, ectamașira. Mă mintea s-o atamași. Sakartvelos miuhedot, ra. Ai ești tamași mina mea. Da, ik dgomistus mea, ro, ai am, ai înseamnă zacun da vidge, ara mai interesă psec tamași. Arța uțilebelie, ik dgoma, imitor, roța adamiani, gaxni, lihar, sada, zarun, da, idge, iga, gai sa ubrevi. Gai sa ubrevi, ber Nicolos, narimans, eserovkot. Quen Nicolozi esa chems azs getqvit ratom uzodebs ek tavistavs mepes man itis rom Bagrationta sagvareulo dinastia da tamplierebis ordenma rom miisakutra magis tkmas tsdilob sakartvelos samepo taxti da Bagrationebi ukve amkhels isini agar ekutnian sakartvelos ers Muita gadauhti. Misa cu magist cum a stilob sakartvelos samepot ahti da Bagrat Ionebi uko Evropis shavi aristokratebis tsevrebi arian. Am kmedebi is Bagrat Ionebs amkhels isini agar ekutnian kartvel ers. Chems azrs getqvit kho es tsavikitkhet. Es aris tsotskhali urtiertoba rasats shignit gvrznoobda amas verasnos veravis davutkitsebda artsa. Ața sa ciro e sunda conde sa damianscan. Stilile nu știu. Irine. Ho, ehla la ce e mepes la tot ucio de staus. Ho, mepes la tot ucio de staus. Ma crea tot ucio de staus. Aruci tu când s-a chit huliga tu ara David me psalmonis psalmoni mepe. Ese cuia. Mepe. Ai, Criste Ambobsa. Shen tu mogeca mepobao. Eca deorom am mepobaze uarit kuao. Tavi sakharebashi Tomase ubneba. Visat miecema khelm tsipebao, kho, khelm tsipebao da. Tu miecemao amas miigebso. Anu chemianio ecadosuro amazec uarit kuaso. Khdebi? Anu nakhe rogori saintereso ragas dagvibara Kristem. Mepe narimani, tauis tavs, rato uzodeps, mepe sket kutra, mepe saks, sva daturto si Lazares anbanit, Lazares axmit, mepe sitwa, mepe sva daturto axmit. Des, igunis vorom, zustat, me var peshi. Me tu peshi var, ik unda, shemezos, es, viho umuahresat, kacmendili, da subta.
როცა ადამიანი შენ ხარ ეგ და გრძნობ რომ ხარ, ამ შემთხვევაში შენ შეგიძლია მესიჯი გაუგზავნო სამყაროს, თუ კი შენ მდგომარეობაში ხარ რომ მე მივახციო უკვე ამ მდგომარეობას. მე ფე გავხდი. ანუ მე ფე გავხდიო, ხდები? ფე. ფეს აქვს მნიშვნელობა. ასევე არის პი, რომელიც უსასრულობაში შეყავხარ შენ. ანუ პი ხარ უსასრულო, უკვე უსასრულობას უერთდები. რასაც ქრისტე ამბობს, ასევე მათეს ეუბნება, თომას ეუბნება. როდესაც მიხვდებაო ადამიანიო, რომ ამ სოფლის საქმეებს რო გამოიძიებსო და მიხვდებაო, რომ ლეშიაო, მაშინ მოიძულებს ამ სამყაროს. და როდესაც ამ სამყაროს მოიძულებსო, მაშინ გახდება უკვდავი. ანუ ხდებით, ეს არის უკვე ამას სოფლის ყველა საიდუმლოს რომ მიხვდები, რომ ჩაჭდები და რომ მიხვდები, რომ აი ეს ჩვენ რაშიც ვართ, ჩვენი სული რაშიც არის ხორცი, ხო? ეს არის ლეში. და ამიტომ კიდევ აყოლებს მე სხვაგან, სხვა თავში სამარიტელი დედაკაცი რო კლავს ბატკანს და მოწაფები რო ეუბნებიან, რომ ისო სამარიტელი ხო ცოცხალს რო კლავსო მართალიაო და ქრისტე ამბობს ესეთ რამეს, რომ სანამდეც ამ ბატკანს სული უდგასო, ხო, ცოცხალიაო, ის ვერ შეჭამსო. და სანამ რომ მოკლავსო, მერე უკვე ცოცხალი აღარ არის, ის ლეშიაო და ის ლეში ჭამია, გამოდივართ ჩვენ. ამიტომ უნდა მოიპოვოთ ის სიწმინდეო, რომ თქვენც არ გახდეთ ვიღაცის საჭმელიო. ანუ რისი ვიღაცის საჭმელი როგორ უნდა გავხდეთ? მიწის საჭმელი არ გავხდეთ, ხო? ანუ აღვადგინოთ ჩვენი თავი, ამას გეუბნება, რომ თქვენ ხელა მადლი უნდა მოიპოვოთ, რომ თქვენ თავი აღადგინოთო. სამუდამო უსასრულობას შეუერთდეთო. როგორც ქრისტემ გააკეთა, ხო? ახლა ზოგიერთს არ სწამს, რომ ქრისტე არსებობდა და გონია, რომ მარტო ანბანში არის დაწერილი ეს ქრისტე და ის. მე მყავს ნანახი ქრისტე და ამ ჩემს ხილვებს ვერ ვუარყოფ, იმიტომ რომ ეს ზუსტად ვიცი, ჩემი ხილვები არის ზუსტი. და არს. ქრისტე ნანახი მყავს მე ორჯერ. და თუ მე მას ვუარყოფ, მე ვუარყოფ ჩემ თავს. იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ქრისტე არსებობს და იყო ქრისტე. არის და იქნება. და სამუდამო უკვდავებაში რომ გადახვიდე, შენი ხორცი არ უნდა მოაკვდე, არ უნდა მოკლა. არ უნდა მოაკვლევინო ვინმეს. არამედ არ ვიცი როგორ შესაძლებელია ეს და გაგვიხელს ამას ქრისტე, როცა დრო იქნება, როგორ აღვადგინოთ შენი ხორცი ისევ გარდაცვალების მერე, როგორც ქრისტემ გააკეთა ეს სამი დღის მერე. ეს შესაძლებელია. შენ თუ არ ირწმუნე, მაშინ არ არის შესაძლებელი. თუ ირწმუნე, ყველაფერი შესაძლებელია. თუ კი ირწმუნე. როცა ნარიმანი თავისთავად მე ფეს უწოდებს, ხო? ეგ არ ნიშნავს, რომ მე მეფე ვარო. ან ვიღაცა ბაგრატიონების მხილება და ეს და ის. აი როგორ არა ინტერესებს ალბათ ნარიმანს, ვინ ბაგრატიონები არსებობენ და ვინ რასაკეთებს და ვისში არის, სად არის და როგორ არის. არამედ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცი? შენ მიხვდე, შენი მისია რა არის და აკეთო ის. ეხლა ჩვენი ბაგრატიონები, რომლებიც აბსოლუტურად შეცვლილი არიან ქართული სისხლით, ბაგრატიონთა სისხლი მაგათ არ აქვთ, იმიტომ რომ მე-17 საუკუნეში ყველა დახურიტეს, ყველა მოკლეს და შეიცვალნენ, ვითომ თვითონ არიან ბაგრატოვანები, ბაგრატიონები. ისინი ვინც გამოიპარნენ, ანუ ვინც გაიპარნენ და გაიხიზნენ, ერთ-ერთი აღარ მინდა მაგაზე საუბარი, ისინი არიან და მათში გაიღვიძებს ეს სისხლი, იმიტომ რომ რატომ აი თქვენ თუ დაფიქრებულ ხართ იმას, რას შუაშია ბაგრატოვანთა სისხლი რა არის? აი რატო უნდა ვუფრთხილდებოდეთ ბაგრატოვანთა სისხლს? თუ იცით, თუ გაგიგიათ ეს. მე გეტყვით რა, ქართული სისხლი, რომელიც არის შეურყნელი, ესე რომ ვთქვათ, არ არის შერეული სხვა ერებისგან და სხვა რეპტილოიდებისგან და ასე შემდეგ, ინსექტოიდებისგან, ის სისხლი ინახავს ინფორმაციას, რომელიც შემდეგ გიხსნის და გიხსნის ინფორმაციებს, როდესაც პორტალი იხსნება. და ამაზეც აქვს ქრისტეს საუბარი,
როცა მოვაო მონკის დრო, ისინი მივლენონ, ვინ და მოიმკიანო, ვინც ვისაც ცელი ექნებაო. Ხდები და ის ნეტარი იქნებიან ისინიო. Ანუ რაზე არის საუბარი, როცა გახსნილია პორტალები, მას იქ მიდიხარ და შენ იღები იმ ინფორმაციას, თუ კი შენ მზად ხარ ამისთვის. Თუ კი შენ დახშული ხარ და გძინავს და ზომბი ხარ, ხო, ვერ იღებ ამ ინფორმაციებს. Amitom, nahet, Bagratovanta sishli, ez odit ganve, rato iqo, itsit, mishnolovani da ratom arireoda am sishl sva da ratom aruna shereuli kho sva da ratom inakhavdnen am sishl es iqo. Rasats chven vizakhit Hitleri ro ezebda magas, ra kvia magas, bardzims. Grali ruaris. Gamaxendeba. Sitqa gamaxendeba, ekha utsveta momivarde tavidan. Rodesats Bagratovantas isxli iqo sheurqneli, mat khonat informatsiebi pirdapir kavshirshi iqnan zetsiertan da rato itsit? Imtoro ez sisxli romelis iqo setis tsarmomadgenlebi, anu setis shvilis shto iqo ez Bagratovantas shto. Qetili shvilis seti ari, qetili shvili. Წარმომადგენლები იყვნენ, რომლისგანაც იშვა ქრისტე, ანუ მარიამის შტოდან, ანუ მარიამის მიერ იშვა ქრისტე, ხო? მარიამი კიდე იყო სწორედ ის დავით მეფსალმუნის წარმოშობის, ანუ დავით მეფსალმუნე კიდე იყო სეთის წარმოშობის, ანუ სეთის ხაზი იყო. Და არა კაბენის, კაბელი რა არის კაცო? Კაინის და აბელის. აბელი ხო მოკლა და კაინი გაბოროტდა. კაინის წარმოშობა იალდაბაოთის წარმოშობა არის, რომელიც იალდაბაოთმა, რომელმაც ევა დააორსულა და მისგან ორი ტყუპი იშვა, ეს თქვენთვის შეიძლება გაურკვეველი იყოს, მაგრამ გნოსტიკური სახარება გვიყვება მაგას. ადამს დააკერა რა თავისი ქმნილება ევა იალდაბაოთმა და ღმერთს გაუჩინა შვილი ევა. ღმერთი იყო მათთვის ის იალდაბაოთი. Da gauza Kaini da Abeli, ez ari borotis tamomavloba. Da ketilis tamomavloba Adamis mier vinc gauza, ez iqo setis tamomavloba. Setis tamomavlobidan isha mere ez chveni ghtishobeli da mere matskhovari misgan, kho? Da Bagrationtas tamomavlobi iqven ushualod misi tsarmomadgenlebi, anu setis khazis tsarmomadgenlebi iqven. Amitom mat ushualo kavshiri khonat Khristestan. Mesias, imitom ezakhnen Mesias makhvilebs, rom su qvela iqo kavshirshi, ra su qvelas khonda es informatsiebi da khsnidnen da khsidnen, rotsa modioda mosamkeli ixsneboda portalebi, eseni igebdnen da igebdnen am informatsias. Da ai ert drosats, rodesats uqo es qvelaperi daakhshes, ena daasustes, anu chveni Lazare da Lasis are daasustes. Როდესაც უკვე სიხშირები დაპატარავდა, შემცირდა და ეს ღერძის გადაიღუნა და ასე შემდეგ, ყველა მოასვე, ყველა არა, მაგრამ მასიურად მოასვეს ეს ბაგრატიონები და თვითონ და ვიღაცეებმა დაიქვეს ბაგრატიონები თვითონ და ეხლა ეს ვინც არიან ეს ბაგრატიონთა შთამომავლები, არცერთი არ გავს ქრისტიანს. Ანუ ხო ხედავ ეხლა ადამიანებს, არა, ხვდები ვინ არის შთამომავალი, ვინ არა. Განსაკუთრებული თვალები უნდა ქონდეთ მათ. თვალებიდან უნდა გამოდიოდეს მწვანე ოქროსფერი. Არა აქვთ ეს მათ. შავი თვალები აქვთ ყველას, ვინც ბაგრატიონი ვნახე და. Შავი თვალებიანი ბაგრატიონი მე არ გამიგი არსად. Ანუ არ არსებობს ეს არსში. Ამიტომ მეგობრებო რა, ჩვენ თუ ვიცით თუ რა სისხლის წარმომადგენელი, ამიტომ უფრთხილდებოდნენ მეფე, რატო უნდა ყოფილიყო ის ბაგრატიონი მაინცამაინც, იმიტომ ის უკვდავებაში იყო, ის ფეპიში იყო, ხვდები? Ანუ იმისი სისხლი იმ ინფორმაციებს იღებდა, რომელიც უკვდავებაში იყო სულ. Და აი ეს უკვდავების ინფორმაციები მერე ტამპლიერების წარმომადგენლებმა იმა და იმ ბიზანტია მთლიანად გადაკეთდა, საერთოდ ქრისტიანული მას არ ეცხო არაფერი. წაიღეს ეს ინფორმაციები, გაიტაცეს და აგენ იმიტომაც ეს ვატიკანში თამარის ნაწერები და არა ჩვენთან. თამარის ნაწერები რატო უნდა იდოს ვატიკანში? ვატიკანის ბიბლიოთეკაში გამაგებინეთ.
შეიძლება რომ შენი საკუთრება, შენი მეფის საკუთრება ვატიკანს მიესაკუთროს. Rato, ვინ ვის ამის უფლება? Ვინ მიანიჭა მას ამის უფლება? Და თან თავს ქრისტიანს უწოდებს, ხდები? Ანუ მე ქრისტიანი ვარ, მაგრამ მე შენი რაღაცა მე შენი მე მეკუთვნის, მე ვაზი ვარ ზეთ. Როგორც აგერ პატრიარქი ჩაჯდა იქ და ქრისტიანი ვარო და უწმინდესი და უნეტარესი ვარო და არავის არ უშობს თავისთან და მარტო ბუზალაძეს და იმას უშობს ყარაცხელიას და იმებს ვინც ტრაქსაქნევს და რეკლამებს უკეთებს კოკაკოლას და იმას რა ქვია ფეხბურთს აზარტულ თამაშებს რომელიც არანაირ ქრისტიანულ არსში არ ჯდება საერთოდ ეგენი. Ამიტომ მეგობრებო ეხლა რა არის რა ანუ რატო უწოდებს ბაგრატიონთა წარმომადგენელ ეხლა მეფე ნარიმანი, მაქარაშვილი ხო არის, ხო? გნოსტიკურ სახარებაში პირდაპირ გიწერია, რომ ელი მაქარ სეთის შვილი არისო, ის ძე, რომელიც არის რომლისთვისაც ლოცულობენ ანგელოზებიო, ანუ ღმერთის შვილია, რომელიც შეურყნელი შვილი არის. ელი მაქარ სეთი. გიწერია პირდაპირ. ეხლა თუ ჩვენს გვარებში პირდაპირ ინფორმაცია შეინახება და მოაქვს ეს ინფორმაცია თუ ვინ არის და ვინ იყო და ვინ საიდან წარმოიშვა გეუბნება მისი გვარი მაქარაშვილი ხო მაქარაშვილი არის მოდის მაქარისგან მაქარ სეთის შვილიდან ხო და პირდაპირ კავშირში არის ღმერთთან ანუ მისი სისხლი რომც არ უნდოდეს მას ეხლა ნახე როგორია მე თუ სისხლი თუ ესეთი სისხლი ეს გრალის სისხლი დაბინძურდა 7 წელიწადში ის იწმინება აბსოლუტურად თავი თუ კიდე არ ბინძურდება შენ თუ მარხვაში ხარ და სიწმინდაში ხარ 7 წელიწადში აბსოლუტურად იწმინდება ყველაფრისგან ყველა და ვირუსისგან დაავადებულებისგან და ასე შემდეგ და იმიტომ რომ ეს სისხლს აქვს მაგის თვისება რომ გაწმინდოს თუ კი ის მაქარ სეთის შვილი და წარმომადგენელია 17 წელი მდუმარებაში ადამიანი. ეხლა ზოგი იცინის ნარიმანზე. Მაგრამ არც იცინი არ არის ქრისტიანული და დაცინვა, მაგრამ ეხლა გეკითხები რა, აბა უბრალოდ სადე? 3 დღე იყავი მდუმარებაში. Მარტო 3 დღე. შეძლებ? Და ვეფხისტყაოსანი პირდაპირ გიწერია რომ მდუმარება უმაღლესი დონის სულიერი მდგომარეობა არის. Ეხა ზოგი იძახის რომ რა იციო არისო მართლა ამ მდგომარებაშიო იქნება არ არისო და სახში ლაპარაკობს. Ну, თქვენ რას ფიქრობთ? Მე ეგარ მაინტერესებს. ადამიანები მდგომარებაში არის მდგომარებაში. არ ლაპარაკობს ჩემსავით. Ну, მე როგორც ლაპარაკობ და ლაპარაკობ და ანა მდგომარებაშია. Ეხა სახში ის თუ ლაპარაკობს, ეგ თავის თავს თუ ელაპარაკება, ეგ სხვა რამეა, მაგრამ მდგომარება არის ის რომ სხვას არ ეკონტაქტო, არ ანუ სიტყვა არ გამოუშვა პირიდან. Მე ვერ ვეთანხმები იმ ხალხს, რომელიც ნარიმანს დასცინის. Არსებობს კიდე სხვა მოსაზრება, რომ ნარიმანი არის საპატრიარქოს სხვა ფორმა, რომელიც თქვა, აი მაგალითად საპატრიარქოში ვინც ხალხი არ არის და ისე დარჩა, ხო? ისე თავისუფლად დარჩა, ეხლა ნარიმანმა მიიზიდოს. Aruici, ვიცი, მე ადამიანს ცელს ხო ვერ დავწამებ, იქნება არ არის ეგრე. Იქნება მდგომარებას ვერ ითამაშებ რა. Რაც არ უნდა გინდოდეს, შენ თუ მდგომარებას თამაშობ, თავისთავად გაწმენდილი ხარ და თავისთავად მიხვდები, რომ ეგეთი თამაშები სისულელია. Მაგრამ არსებობენ ადამიანის კატეგორიები, ეჭქვეშ არყენებენ ყველაფერს ყოველთვის და აი ქრისტიანს გვაფრთხილებს სასუფევლიდან რაც გაშორებთო არის ეჭვი და შურიო. ხვდებით? შიში, ეჭვი და შურიო. ეს სამი რაღაც რაც გაშორებთ სასუფევლიდანო. Და მე როგორც დავინახე ნარიმანის კართან უმრავლესობა ეჭვქვეშ აყენებს ყველას იქ ვინც მოდის რა. ეს აგენტია. ის აგენტია. ეს აგენტია. აი სულ არ მაინტერესებს ვინ არის აგენტი რა. მე თუ ვიცი ვისთვისაც მოვედი ხო? Რომ იქ მაინტერესებს ჩემი აბსოლუტურად ჩემი გზა მაქვს. Რა შემაინტერესებს ახლა იქ აგენტი დგას თუ ჯეიმს ბონდი დგას? არ მაინტერესებს რა ეგეთი რაღაცები. იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი გზა. Და
ჩემი მიზანი მაქვს მე. Მე თუ ჩემი მიზანი არ მაქვს და ისე მივედი იქ საჭორაოდ, დროს გასატარებლად, კამპეტის ამოსაღებად და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა დამაინტერესებს იგი, აბა ეს აგენტია თუ ეს აგენტია? Aba ეს არის პატრიარქის კაცია, ეს იმის კაცია, ეს იმის კაცია და აუ წავიდა მთელი ეჭვები. Როცა ღმერთი გარიგებს შენ, რა ქრისტე გარიგებს რომ შენ ყველას უნდა ენდო. Და თუ კი საქმეში დაიჭერ, მე აღარ უნდა ენდო. Მაგრამ სანამ საქმეში არ დაიჭერ, შენ ეჭვები უნდა გაფანტო. Როგორც მოდის ხო ეს ეჭვები? აი იმის კაცია, იმის კაცია, იმის კაცია ეს ეჭვები მოდის, როგორც მოდის, ისე უნდა გაფანტო. ეს ფარები დაუღენო და უთხრა წადით რა, არ მაინტერესებს. Მე ამ ადამიანთან ჯერ გამოცდილება არ მაქვს მიღებული და როგორ უნდა ვთქვა რომ ვიღაცის აგენტია? ეჭვი არის, ხდები? ეჭვიანობა არის ყველაზე დამანგრეველი. Მე ჩემთვის ვინ არის ნარიმანი, გეტყვით რა? ჩემთვის არის ნარიმანი ადამიანი, რომელიც 17 წელია უკვე თუ 19 წელია მდუმარებაშია, ადამიანი, რომელიც უბრალოდ ამ ხალხს იქ მისულს გამოდის და თავისი მადლით უნაწილებს თავის მადლს, ადამიანი, რომელიც გვაწოდის ჩვენ ინფორმაციებს, თუნდაც იმ ანბანის სახით, რომელიც ახლა ბანანის კოდით მოხცა, ადამიანი, რომელიც გამოიყო სოდომ და გომორას ცოდვილ ეპარქიულ ილია მეორეს და რისთვისაც მე ძალიან მოაფასებ ამაში. ეხლა იქ ვიღაცა იტყვის ისევ მაგის ნაწილია თუ არა, ეგ არ მაინტერესებს რა. ეგ უკვე არის უკვე ეჭვების შემოსვლა და იმაში რომ მე დამიშალოს, შემიშალოს ხელი იმაში რომ აი არ საერთოდ აღარ მწამდეს არავის და ძალიან დესტრუქციული აზროვნებაა. ადამიანი ჩემთვის არის ნარიმანი ადამიანი, რომელიც ვთქვათ არის მაღალი დონის აზროვნების, რომელთანაც შემიძლია როცა დაილაპარაკებს, ანუ ჯერ უსიტყვოდ მესმის როგორც ჩანს და როცა დაილაპარაკებს, მე უფრო უკეთესად გავიგებ მისას. ანუ მე ესე ვგრძნობ და ესე ვთვლი. და ეხლა მე იქ მივედი, იქ რომ მე აღიარება მივიღო მის გარო თამარი ვარ თუ არა, აი ეს როგორ არ მაინტერესებს იცით ხალხო? ესეთი რაღაც, ეს არის ჩემთვის არის ძალიან დაბალი დონის. ძალიან დაბალი დონის არის ეგ, რომ იმისთვის მივედი მე იქ რომ ვარ თუ არა თამარი რო გავიგო ეხლა მე. აი რატო უნდა გავიგო? აი თუ ვარ ხო გავიგებ ამას, სიკვდილის ბოლომდე გავიგებ, იმიტომ რომ აღდგომა არის და თუ არ ვარ იმასაც გავიგებ. და რატო უნდა მინდოდეს ახლა მე ნარიმანისგან აღიარების მიღება, რომ თამარი ხარ? თუ მას სურს რომ აღიაროს, ან ვინმე აღიაროს, კი ბატონო, და მაგიტომ მე იქ არ მივარ ნამდვილად რა. დედაჩემ მეუბნება, ნუ იძახი ეგეთ რაღაცეებს, რომ თამარი ხარო, რომ გიჟი გონი ხართ ხალხს რა და აი რა ვქნა ეხლა მე გიჟი ვეგონო თუ უნდა რა. მე ხო ვიცი რომ გიჟი არ ვარ, მე ხო ვიცი რომ ნორმალური ვარ და მოაზროვნე ვარ და რასაც ვლაპარაკობ ის ვიცი და თუ ვინმეს რამე ეგონება, ეხლა მისი პრობლემაა ეგ, ჩემ პრობლემად ნუ გადააქცევთ თქვენ პრობლემებს ძალიან ხოთ რა. ხო და აქამდე რომ მოვდივართ ჩვენ ის რომ იმანისა თქვას და იმანისა თქვას და პირი გვაქვს დამოწული, სწორედ ამიტომ არ მიუტანა ბანანი არც ერთმა. ხო გითხრა 29-ში მოგაქვს ბანანიო? აი მითხარდ რომელ ნარიმანისტებო, ეხლა ესე გიწოდებ, იმიტომ რომ ნარიმანის მიმდევრები არ ხართ. კაცი გეუბნებათ მომიტანე ბანანი, ხო? თქვენ გააქვთ ეს ბანანი ამოხსნილი, სახში გიდებთ, როგორც შანს, ხო? როგორც შანს ბევრს ქონდა ეს ბანანი ამოხსნილი, სახში ედო. 29-ში მოდიხარ. ლუიზას ეუბნება, მაგრამ ის ხო უნდა მიხვდეთ, რომ ლუიზას არ ეუბნება მაგას იქ, რასაც წერს მესიჯები. რომ ლუიზა რომ მაგას ვერ ხვდება, მაგასაც ხო ხვდებით თქვენ არა? და ესე იმისთვის ამბობს, ვისაც ეს კოდები ესმის, ხო? და შენ რო დაждები სახში და 29-ში არ მიგაქვს ეს კოდი მასთან, მაშინ რანაირი ნარიმანის პატივისმცემელი ხარ, მე ვერ ხვდები რა. აი ვერ ხვდები, მე სიხარულით მივედი მიუტანე, მე ვახ რა მაგარი რაღაც გავიგე. აი ესეთი სიხარულით მივედი და მიუტანე, ის კი არა რა, აი არ წამართვან და ეს არ
Ra vici, zog, zog zargera, ro, narimani rasat cers, sisulele gonia, magram, nu, miuhti ro arari sisulele, gamexna, da, ga, misi saubari, rugor la paragoza, ranaire, da, rakodebi, da, raton, da, istui, da, asa, zog, tau, nu, da, tu ei nu, da, codeso, miuhti, care, ise, ven miuhti, vise, gegone, pe reps, bodaus. Marta gegone, pe reps, bodaus. Meci megona reps, bodaus, coada, ai raras, ma grem, ficrom, de caso, oameni stau și danișul ne baikne, ba, ca isi ardați, ești sa meps, ho? Anu, tan ficrom, de rasi sulele reps, ratunda, e hlamas, paste, e zebulur zeb, coada, an, paste, e zebulur zeb, ia mi picria, ma grem, ai ma roce, da, ragat, sa, coada, gaurgolat, maconi, Arminda Maconi, Scalia, Vedro Scalia, în Rahat se ești roce, dar vei gândi, Sana vei gândi, Sigije Megona, da, roga vei gândi, Aran Gonia, Sigije, ucă, ucă, bila se la paragos. Ma grame, e tiki, tu am miște, am ego prepora, tu e raspicrot. Ratom la paragos este gaur golat, tu e raspicrot. Am luat o ardă ce zuzat, ima, so ai mei, am banis mihedui, am oxeni, este aes, ai amas miwageni, da, თქვენ მაინტერესებს თქვენთან თქვენგანმა რომელმა მიაგნო. Აი თქვენი ენით რატო არ ლაპარაკობს, თქვენ რას ფიქრობთ, რატო არ აკეთებს მაგას. Მე მაქვს ახსნა მაგაზე, თქვენ თუ გაქვთ ახსნა. Აი მე ესეთი ახსნა მაქ რა. Criste, rato ar sa ugrota garco ulienit, dar rato igaubit sa ugrota, criste, magase schodaturta, daturta acus. Intoro goneba dagedzaba, da goneba agemușaubina, tu ini ce amirte toho geubneba, tu ini valde buli hartur pșchile bi gamizar, da tu ini ce amirte toho, kalebio. Eha kalebi minarie nisgaige, rasnișnos kalebi, mere. Kalebi, kalebze, iar are saubari, iar are ugațorat. Kalebzia saubari, kaleb, tauis kalebzia saubari. Tauis kalebi, valdebuli, hartorov, chilebi, gamizar, echarav, chilebzia saubari, aba. Te tuini, la tuini, chartozia saubari, mihudit, magaz. Hodarover, mihudit. Arz gonebis dadza vaginda, tru mihudit rames. Da, s-a supărat și ei, griadul la tversie, ghișnul, nemsis unci una gadzure, ho, ucanam hridam la șemul huiteu, nemsis unci gadzure, ma ras niște, si sit, mego brebo, Ierusalim și coerterti, șemul sau să-l rome să-l cunoască, nemsis unci, iti radoi, cot nemsis unci, imitor ucanam hridam, iho, șemul sau să-l da, vitro gasa să-l iho, să-l zbedete odin, didi paitone, vida asa șendep. Da, am idem cu iamas, nemsis hunzi. Marlei, nemsis hunzi, chiar are sau bari. Ucanam hridam la șemul huideu. S-a supărat și romul șemul huideu, ucanam hridam șemul dio. Dar ragaigua, bat, nobat și nobat idan ragaigua, mă gobrebo, rom turme, nobat iho, ilda pe gue ugneba, rom mevici ucanam hareo. Mevici ucanam hare, da parulim hare vici, sa idan, sa da țariso. I know but. Mă uiți ucana de aparul în care îmi zog ierti mișina și mă uiți ucana lui Omagram. E, zusta de Ierusalim și șase soare vici, ora geugneva, Adamian. Se sasupeve și șase soare vici, ora gorțaris. Te banani mă goți, da mere codi. Mere este banana Lazare Gasna, da ase șemdec, da ase șemdec. Egaristul e nici șartă. Tu ești chartul aris, soreti isrom, șen, salsahat kiari azrom, ai erti mimartulebit, bravo, mhrivatul da azrom. Ehmak idei se kithua magra, Kristi ambulsom, guinos de sauros, cirat Kristi, roaisen, zuel guinosio, zuel guinoso. Vin gaza, vepsu, ahali, guinotio, rada. Eha mege kithebi. Tu Kriste e Ierusalem și iho, tu Kriste e iudevele și iho, igro guino saietu, dar arista, harak saietu, alcoholist, alevi supleba, magazi argi picria, romel guino za la paragoza, sad gamotrune, neshalhi, corcelci, anu,
Hoșei de baro da picăr de dat vini charto. Ro Criste i care îi da da schwa să gîtrel schwa gana schwa schwa ad gilziari sau bari. Ra ambiție bia ucam xals vreu xte bira anu me xla me rami coșici ai magalitate. Ambo, var, vigața xar, ho, ai David cerec ide magali, zalien momentona meru movismine, magis lecție bitu life iro movismine. Nu martalia na neila la para gosa gram momentona robot azronebs. Am adamian, zubra, anu, nahe, rogorski ragața șebusore, ho, e greve gahizianda. Rado, anu, Ragața s-a ruginit, oreb s-a dat mie anii, tocmai atunci când geubne, bai, șenan banșii, adria uria sobgera, ce-o holazare una gauhsna tehlara, uria sobgera, umnișnolovane si asobgerevi, esaris har, esaris pon. Ai uria umnișnolovane si asobgera, gaglia șenan banșii, da, meubne biro, șenian bani, aris orite, islat arisam, nuxelat arisara. Mă tu geubrim birom, virgetan, ve bimit, omrom, mem hteba, esa sobgere bi cartulei nașho, tașen mere baba iegaz micodeb, ese argamoguiva, mem gubrim, lazarez gahsnara, ai argamoguiva, ce ureț copit, etmanet, ce ureț copit, araperi argamova sa ertot. Tundeți hoade su hazrebi condes, ho, mere ra, ai goax, hoade su hazrebi da, ramohta mere. Aiag. Ceva ადამიანი ცდება ამბიცია, și რამდენად ამპარტავანი და ამბიციურია. Რამდენად უნდა ძალაუფლების მოხვეჭა, რომ არა ჩემია მართალი და არა შენია მართალი. Იქნება გაუგოთ ერთმანეთს და ვისაუბროთ ერთ ენაზე. Აუხსნათ ერთმანეთს, როგორ, აი რატომ ფიქრობ რომ მართალია, რატომ ფიქრობ რომ სწორია, რატომ ფიქრობ რომ ეს კითხვები დავუსვათ. Vimșelot. Magram a fost ceva nebiscopa. Nebiscopa aris gamo samușave belicuen, sakartolos, mosahleobași. Quelas dau nervi dau scuite, quelas. I se muac cu situația rom, magis nervi agara, cu sadamian som, etmanetis la parache aitanos. Ერთმანეთის აი პოლემიკაში რომ შედიხარ, პოლემიკა არის თუ დისკუსიაში რომ შედიხარ, ეს რომ აიტანოს იმის უნარი აღარ აქვს, ხდები და ამ თუ უნარი აღარ გაქვს, უკვე შენ ერთობას ვეღარ იპოვი. Და შენ თუ ერთობას ვეღარ იპოვი, ვერც ვერაფერში ვერ გაიზრდები, ვერ განვითარდები. Და თუ ვერ განვითარდები, დარჩები ერთ ადგილზე და გეუბნება ჩადრაკ, იქ არ დარჩ. А უკან რო წაიკითხოთ, იქ არ დარჩეო გეუბნება ჩადრაკი. Da, șahmati care ugneba tamhaș, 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 Tamași არის გზა და შახმატი არის უკვე მოგება, აი მე მოგიგე. Șo. Magari var. Tipi var. Წავედი მეგობრებო რა, არ ვიცი მე მაგალითად ესეთი ვარ რა, მე მაქვს ჩემი თავი. Არავიზე არ ვარ დამოკიდებული. Უკაცრავად არც ნარიმანზე არ ვარ დამოკიდებული. Დამოკიდებულება არის ყველაზე დიდი ცოდვა რა. Unda იყო მხოლოდ შენს გონებაზე დამოკიდებული. Ყველა ყველას მოატყუებს ბოლო ჟამს. Მე პატივს ნარიმანს. Იმიტომ რომ ბევრი რამე გამანდო, ბევრი რამეში გამიხსნა გონება, მაგრამ დამოკიდებულობა უკვე არის არასწორი მეგობრებო, რა ვინც დამოკიდებული გახდა რამეზე. Პატივისცემა იქონიეთ ყველას მიმართ, მაგრამ დამოკიდებული უკვე არის რომ ჩამოეკიდე და მიგათრებს ადამიანი რა და პირიქით გეუბნება ქრისტე რომ თქვენც იარეთო ჩემნაირათო რა თქვენც გამომხევითო ისე როგორც მე დავდივარო და ჩემზე უფრო მეტი გააკეთეთო
Там фикроб ეს უნდა გავაკეთოთ მე თუ ხედავ ნარიმანში ამ სიწმინდეს რომ ის საქართველოსთვის რაღაცას აკეთებს მე ხო უნდა გავაკეთო არა რაღაც საინტერესო და ხო უნდა მისნაირი გავხდეთ სულ ცოტა მისნაირი ხო ესე არ არის რომ მარტო იმან აიღოს თავის თავზე მთელი საქართველოს ჯვარი ყველამ უნდა ავიღოთ ჩვენი ჯვარი უნდა ავიღოთ ყველამ Ai hatun, kide mekitkhebit tkventvis vina Tamar mama Nikolozi. Esa saintereso shemtkhovit araperi khdeba. Tsvindanta rotsa midikhar misive chatsqobilia. Uquret tsvindanebi araqobe megobobo arapers ha. Suli tsvinda mokhvedes utsodet ha. Nu gegonemat rom vigatsa tsmindanma ragats tsmindani tsilisia tsmindani rodesats suli tsmindas endoba mtlianat anu mas svaner dar ari tsmindani tu ragatsas aqobs mashin chkhibavia ukatsraud ma gitkhrat es ra tsmindani aris imisi tsmindani rom neba ikhos uflisa da ara tvitavisi khdebi unda gagibrazdet ekhla imetoro tken suli tsmindas artmevt ra asitsi ro ai suli tsmindam kiar gaaketao Iman gaaketa, ora kuia, tsmindanma gaaketa. Tsmindaneb zaraperi zala ara aqt suli tsmindis gareshe. Suli tsminda aketebs qolaper, suli tsminda amokmedebs am samqaros. Suli tsmindis meshob, suli tsminda mimiqvana me ik, suli tsmindam damakavshira me imastan. Tkventan, mastan, qolastan. Da isit chemtan. Ეხა წმინდანები თუ არიან სულიწმინდის მფლობელები, ხო? ანუ მფლობელი რას ნიშნავს, რომ მათზე არის სულიწმინდა გადმოფენილი? ამ შემთხვევაში სულიწმინდა მოქმედებს, სულიწმინდა. იმიტომ რომ ამ წმინდანმა თავისთავად მიუძღვნა 100% სულიწმინდის. და უთხრა იყოს ნება შენი და მოხდა ის რაც მოსახდე მიიღო. მას უთხრა სულიწმინდა რომ მართა ესე გააკეთე. დამწერო Rato arăcmem dedico. Rato arăcmem dedico. Rato arăcmem bancanemi. Rato arăcmem bancanemi. Rato arăcmem bancanemi. Rato arăcmem bancanemi. Anu, uhtebi, ce-am tu s-ar zbeli Nicolozi? Romeli s-ar sulit să-mi dea stampi, da pe caușeși. Ai, e s-ar ce-am tu s-beli Nicolozi. Romeli, ir da pe sulit să-mi dea stampi. Rato abrahunem dedico. Agarari, shigni, araperi agarari, zver kheda? Anu me ugatsravat veraphris gamo, ver gadamapikrebinebt imas, rom suli tsmindas ekotnis qualifikacia, ra? Chven qvela vekotnis suli tsmindas, qvelaperi ekotnis suli tsmindas, itsodet, ra? Nebismieri tsmindanis, nebismieri adamianis, nebismieri ქმნილება ეკუთვნის სული წმინდას. სული წმინდის მეშვეობით იქმნება ყველაფერი. ზუსტად ეგ თომას ახარებაში წერია. ადამიანს ეპატიოსო თუ მამას შეაგინაო, ადამიანს ეპატიოსო თუ ძეს შეაგინაო, მაგრამ არ ეპატიოსო და არასდროს არ შეუშენ სასუფეველში თუ კი მან სული წმინდას შეაგინაო. აი ესე წერია პირდაპირ გნოსტიკურ სახარებაში. Vreau să-ți vină ta midihar, es misiile ce ați văzut la Tauis, ia neps, nebis, mieri, mi se simt miuha, mi e consic. Hatuna, ce idee vreți să-l gauim eu, repmodi? Tsmindani, arapez, arat scops. Tsmindani, endoba, suli, tsmindas. Tu tsmindani, tu adamiani, ai avut adamiani, da? Adamiani, Adamian zaucu pe imisunari rom, ragațevi chatskos, ho, ai chatskos, dați erosic, ragața, muatskos, ikix, mihans, es uke, arariți vindani. Es uke, mingamodis, dați semul sultan, dați semul angelos, tam, sahurigamodis. Imit obrom, cvindani, civinaris, roca ambobs, ihos neba șeni upalo. Tu tavis nebit mohmedev, si cvindani agararis. Magram, tu sulit vindis nebit mohmedev, si uke cvindania. Da, კიდევ ერთხელ გეუბნებით. Არც ერთი წმინდანი არ აწყობს თავისი ნებით რაღაცას. Ყველაფერი არის სულიწმინდას ჩაბარებული. Ყველაფერი. ბერი ნიკოლოზი აბსოლუტურად სულიწმინდას არის ჩაბარებული.
იცით რატო? Მან იცის რომ სულიწმინდა თავისთავად აწყობს ყველაფერს, რაც უნდა მოხდეს და მოსახდენი მოხდება. Da, tu Nicolozie, tavisi tațcobs, mașin chibavi gamodis da ukatsrav me eseti chibavebtan siavle armsurs. Xtebit? Suli tsvinda atskobs qolapers da ara tsvindani. Enokis tsikshi aris zustat magaze saubari, rodesats datsemuli angelozebi ro daetsemian da kalebs asulebs adamian da asulebs gandoben am chibaobas da qela magiur situatsiebs. Rogor, დაწერონ თავისი ნებით როგორ იარონ და ის ჩააწყონ და ეს ჩააწყონ, ამიტომ მოავლენს ღმერთი წარღვნას. Სხვა არაფრის გამო არ მოავლენს ღმერთი, ყველა თავისი ნებით დადის. Და ეხლა შენ მეუბნები რომ ბერი ნიკოლოზი თავით ისით აწყობს რაღაცებს, მაშინ არ მინდა მასთან, იცი რატო არ მინდა, მჩხიბავი ყოფილა მაშინ. Წმინდანი არის იმის, რომ იყოს ნება შენი უფალო იტყვის, როგორც ქრისტემ თქვა. Ქრისტემ თქვა, მამის ნება იყოსო. Მეო ამაცილეო, ეს განსაცდელიო, თუ არის ამის საშუალებაო და თუ არაო და იყოს ნება შენიო. ქრისტეც კი მამის ნებაზე დადის და როგორ დავიჯერო ეხლა მე, რომ შენ თუ მეუბნები, რომ ნიკოლოზი დადის თავის ნებით, მაშინ არ ყოფილა რა, არ ყოფილა წმინდანი, უკაცრავად რა. Criste da dio da mamis nebaze da ra upleba aqt nariman so iaros tavis nebaze mitkhari Criste rogor nakhe Elen Lubjanidze meugnoba tamar shegizlia moqve Criste rogor nakhe anu es tsilis tsameba gamogdit xtebit narimanze narimani absoluturat mindobili ari suli tsvindas da suli tsvinda agvarebs qolapes da ეხა თქვენ არასწორია ეგ ფიქრები, რომ ნარიმანი აწყობსო. ცდებით ამაში რა, ცდებით, იმიტომ რომ სულიწმინდასთან არის კავშირში ნარიმანი და სულიწმინდა აგვარებს ყველაფერს, ხდებით? სულიწმინდას მივყავართ იქ. სულიწმინდა აკეთებს იმას, რასაც აკეთებს. Da, ეს უნდა შეეძლოს ადამიანს ამის მოპოვება, რომ სულიწმინდასთან აბსოლუტურ კავშირში იყოს, რომ სულიწმინდა მასთან მიგიყვანოს. Მე ვერ დავუშვებ იმას, რომ თქვათ ნარიმანზე, რომ თვითონ აკეთებს თავისი ნებით, იმიტომ რომ თქვენ ამით ცილს წამებთ მას. ქრისტე როგორ ნახე და მე ეს წინა ლაივში მოყევი, წინა ლაივებში, თუ გინდათ კიდევ მოგიყვებით, ესე იგი იყო ესეთი მომენტი, რომ სიზმარში ვიყავი და სიზმარში ვხედავ, რომ წინ მიდის ძირბურანში რა ხარ, წინ მიდიან მოწაფეები და ქრისტე მიდის წინ. Და ქრისტე ადგა, აი ეს ადგა და დაიკუზა ესე. მე უკან ვიყავი. Მე თუ უკან ვიყავ, უკნიდან ხედავ ქრისტე რას აკეთებს, ხო? ეცვა მუხლებს ქვემოთ კაბა, ანუ არ ვიცი მაგას რა ქვია ზუსტად, ტუნიკა კი არა, რა კაბა ე, კაბასავით ეცვა. Sandalebi ეცვა, გარუჯული იყო, იმიტომ რომ ასკარად მუქი ზაგარი რო გაქვს ისეთი ფერის ფეხი ქონდა და ზემოთ რა ეცვა, არ ვიცი, მაგრამ რო დაიღუნა და ესე რომ მესროლა ქვემოდან გამეთამაშა სავით, ხო? აი ეგ დავინახე მე. Და გააგზელა სიარული, გამიღიმა და გააგზელა სიარული. თავის მოწაფეებიც გვერდზე მიყვებოდნენ. Ანუ მეც მოწაფე ვიყავი სავარაუდოდ, იმიტომ რომ უკან მივდიოდი, მის უკან ვიყავი. Და აი ეგ მომენტი ან გამახსენდა, ანუ ან ჩემს გონებას გაახსენდა, ან კიდე უბრალოდ ვიხილე. ხო. ბაგრატიონობა მარტო სისხლით არაა. სისხლი გეხმარება, რომ ბაგრა გაგიხსნას. როდესაც ბაგრა გაქვს გახსნილი, შენ უკვე მთელ სამყაროსთან კავშირში ხარ. Tore ბაგრატიონი რატო დაარქვეს? ბაგრატიონი რა შუაშია, ხო? ბაგრა გაქვს გახსნილი და მაგითო. ხატია, სულიწმინდის ფლობელი ვერავინ ვერ გახდება ამ დედამიწაზე, იმიტომ რომ სულიწმინდა არის თავად სულიწმინდა, მაგრამ სულიწმინდით მოფენილი გახდება, კი? ფლობელი ვერ გახდება. ვერ დაიჭერ ხელში, მაშინ შეხარ ისა რა ქვია, ღმერთს შეწინააღმდეგები. Ღმერთ დაუსაბამო ღმერთს ეწინააღმდეგები, იმიტომ და სულიწმინდა დაუსაბამო ღმერთში არის და შენ თუ დაიჭირე იმის სულიწმინდა და ხელში ყავს,
anu probleme tu gahti, vin copil car mașin. El da bauti. Sulit mindit mopeli lișeid va iho. Rogorț, Beri Gabrieli iho, rogorț, Beri Nicolozi Aris, Savarautot, imitoro, uko sulit mindașia, da, închide beuris hoa. Anu, sitrop za acudi, tra sitrop znișnoba, zalian didi nișnoba, rogur gamotkva, aristuara mașicili sameba. Ai Lazar este rătăcitor sau o tehnician. Tu sora dar gamot cu ce anșit obi sucolot își vitruvit, sul vitruvit, sutul șiuat, sitruvit șiuat. Magram tu ce an sora dar gamot cu atai magalat Beri Nicolozi Twiton aris sulit amindit mopenili, mopenili. Da aram plobeli, plobeli aris logicila uscăci. Dar agața șenia, am zedazihar. Sulit vine zvera vine daici de bata vera vine daiciers. Sulit vinda qvelgan aris da mopeniloba aris. Sulit vinda aris qvelaperši tu shen masshi sheertdebi. Bagra ras nishnavs. Au nika tsdebio, me ugneba kha nika ra. Mashin tsdebi, mashin tsdebi, kai. Sulit mindis plobeloba, e cum chibaoba aris, ra nicareps, mesaubre, ducatravad, ra. Sulit mindas win plops. Christes a rutko, stava sunt sulit mindas ploboda. Echla, meugne vitro, mașin secta copila, e gra, sulit mindas daici resta, istavi, zizava. Sulit mindas un plobeli roihos, e co, cam odisro, gmertan aris romši. Anu, reps mela parakebit, rasaite, ra. Sulit mindis mopenili aris, magram, plobeli, ucatra, sulit mindis vera vin ver plops. Sulit mindis aris, sulit mindis, piton. Makar, makar, eli, eli, makar, makar, setis, șvili aris, piton, sulit mindis șvili, magram. Piton, sulit mindis plobeli, eze, ro, eze, helci, eci, roza, plobeli, hot, mici, aras, se, vopse, gitrata. Mopenili, ki. Vintqua, maca, maca rășulat, coram, sunt vinis, plobeli, uaro. Tu ton dați era, este tira, dați era, și în zustat nacelor, tu ton dați era. Gocea, tu argam să-mi pasu, s-a gerat, dar ram, chitre, gocea, moclet, misi mehotbe, gamodihar, visi mehotbe. S-a gerat, dam bloke, dar ați gândit, iskeni, gocea, ra, e ca și în ma, racuia, care vi dai, iskeni, ra. Moclet, misi mehotbe, gamodihar, ce-am spus și cu el, mart, ma de bel, cristians. Mi-am devenit și la dros, narimania, mihede, șensul, sa gadarcine, eri la ginda internet și gamodi acțiaze. Ara s-o desma, mi-dihar gagoci pasuri. Ara s-o desma, reacțiaze gamodi, degoce reacțiaze, mei pati jebeti gama, romeli, romeli acțiari, scuenta normaluri, romeli, achete normaluri acțiaze. Acțiaze, da, sunt chatar de zi, gata de bacția, da. Cu reacțiaze, mei pati jebeti, mai interesat, da? Acțiaze gamodi. Raminda mi acțiaze. S-a dat zvika, mi acțiaze, ara mi-ar mohodi, tigda. Tu ai tare, tu ai neburaga za acțiaze, sunt chatar, mei raz mei pati jebeti. Reacția ginda, mi-am imit haricot ce ai, mai interesat, da? Acția. Berma Nicolozma da cera clebis in sulit mindis ciurceli sva, me sulit mindis mo poveva susdino, me rom sulit mindis mo vi povev Christes da kvrni nintres silio te kebivit davac obo. Au kargit ra khalkho ra, tu eset ragatsa cers narimani, me ar var narimanis mindevari bodishit ra, sulit mindis da cera tu ginda ra rane vin khar. Ce nu-i har, sulit mindis da cera, da cera rogin, da gama gebine, tra? Ar vizi, șelba ar da uceri, ar vervi gereb magas. Ucas rau, ver da uceri, bro, egal, n-ar imani sta cerili. Da bloc era sucrzeleb sau ubars. Sa da, baușeb shoțauen, reps bodialob. Baușeb sa tchoțauen gocea.
Bavshebs rom khotsavdnen akamde da bavshebs rom aupatiurebdnen da bavshebs rom chamdnen eg aritsodit akamde? Da pirlo rikshi saduna mikhodet eg aritsit? Patriarkhta rom unda mikhodet da dadge da gamoatriot eg beberi tvitmarkvia da rom unda mokitkhot pasukhi aritsi? Sad ra ra aktsiebs atarebt gamagebinet ra? Როგორც პოლემიკა მიდის იცი როგორც 4 კლასელისა და აბიტურიენტის შორის გამართებოდა დაუშვათ მათემატიკურ საკითხებზე სულიერ საკითხებზე ისეთი ადამიანები გედავებიან რომელსაც დაწყებითი სასულიერო განათლებაც კი არ აქვს გავლილი რატო არ იღებ რას ვიღებ მირეკავ ვაქცინებზე იქადაგე ვაქცინებზე მე ვთქვი უკვე ჩემი სათქმელი რომ ყველა ვაქცინა არის Absolutorat satanuri, ყველა, absolutorat ყველარი satanuri და არავინ არ უნდა აიცრას, თუ კი ჭკუა აქვს და თუ კი რამე ადამიანური შენარჩუნება სურს თავის თავში. Ნიკა, უყურე, მე ერთ რამეს გეტყვი. Ვისაც სულიწმინდის დაჭერა სურს და თავის ფლობელობაში მოყვანა სურს, მე იმ ადამიანს Bodhisi da ver vaghiareb Kristianat. Imitom ro tviton Khristes metki geubnebit mamis nebaze dadioda. Ras kvia Khriste mtkva ro suli tsminda minda davichiro da me rasats minda imas gavaketebina mam khalkso. Khriste ambobda rom neba iqo sheni mamao da mashin Khriste etqoda mamao ras maketebinem. Aiges sen suli tsminda momeci momflobelobashi momiqvane da age da pilatesats tavtsavatsli da qvelas vin chemtsinaavdega ese itqo da mashin Khriste ra khoda khalks mouzodebs radros nariman khoda khalks mouzodebs vin mouzodebs khalks gocha vin mouzodebs khalks ra una mouzodot khalks khalki da damonebulia da dadebirebuli aris Vin, rom, vin me gamova, da, acția rame sușuelis. Cargi, da, izver mă ugoarebiat, ager, ca ci gamo uite, da, half ma am hilaro, idar asti, da, mama te mavali, patriarchi causa, da, half ma hma ramo igo. Da, raun, visera unda e la paro, cam sam, am dedamica, ze visera unda e la paro, half ma hma ramo igo, ucemin de sta uneta rezultate, stau istau, mama te mavali, da, pedopili, ilia. Da parulo samqaro, ekhla getqvi. Me es tvali ro gavxeni, es tvali ro gavxeni, ami uke mets movipoe sulitsmindis madli. Uprostoret sulitsminda me shemizlia ekhla davtsero, rasats minda imas davatserzet da is moxteba. Gavaketo eg mitkhari? Anu mets var, mashin egeti, khdebi? Mets mopovebuli mak. Me gamodior, mashin chribavi. Da me minda viqo khristiani, khdebi? Me tu ekhla daviqe da es sulitsmindis თვალი რომელიც მაქვს და რაზეც ზედავაწერდა, რაზეც ვისურვებ და რაზეც ის მომეცემა გამოვდივარ კარგი ტიპი? Ანუ სულიწმინდის ფლობელი გამოვდივარ, მაგრამ კარგი ტიპი ვარ? Ხო არ ვიქნები კარგი ტიპი, არა? Არც ქრისტიანი მერქმა და არც ღვთისნიერი. ღვთისნიერობა არის ის, რომ დადგე და თქვა, მე მაქვს ეს ძალაუფლება, მაგრამ იყოს ნება შენი სულიწმინდა მამა ზეციერო, ხდები? Ეს არის თავარი. სულიწმინდის ენერგიის როგორ დაგიჭერთ ხელში, რას ლაპარაკობთ იცით? Ხო, არა, ხო, გასაგებია, მივხვდი, დაფარო. Ხო, მართალი ხარ. Როცა გიპას გაიპარსებიან ქაბაბები. Vinc comentarii stersi. Ho, da, parul să-mi cară mihuta amas. Rome, sulic vinde, zverda i cerda, ara mi s-ar recire, bahelși. Sulic vinde, ari sulic vinde, elgan open, ili sulia, da, absolut, ori tau și supel, tau și ar și aris. Și în șeuert de bimas, da, ikne bimamis nebaze, da, ara pirikit, mi dau i cere, ha, sulic vinde, da, ara sad mina imas gawa kete bine. Egri arga modis, rame gobrebora, un gaz oret, picrevi, gaz oret. Arceti, șeleba, Nariman ma tkoa eg magistris rom nariman ma isis tkoa rasats vambob is qvelaperi ki arna daijeroto
anu gamoçda aris tkveni rom aba azronob tu arazronob sheeciinavdegibi tu ara arasorobashi narimans ima ro dagiceros rom memkleli varo daijereb ხდები anu ამაშიც იაზროვნეთ რომ ისიც კი დაწერილი აქვს მაგრამ ესეც დაწერილი აქვს ყველაფერი არ უნდა უჯეროთ იქნება ბოროტის რაღაცა მანქანაა ჩართული იქნება იცდებით თქვენ ისეთი რამე ამოხსენით შეგნებულად არაღიერებთ მამა ნიკოლოზ ფრთხილად იყავით თამარ მონება უნდა და Nica, mă gândesc cu ideea că mama Nicolas mi-a rugat să aghiareb. Narimans a rugat să aghiareb, ma gândesc, iar are sulit să vindeți un plobel, iar sulit să vindeți mopenili. Sulit să vindeți plobeli, roihoz mama Nicolas, iar este mașin satana. Ginda roihoz satana. Va, ertă de divisa, sulit să vindeți un plobel, oba, sur satana, sur, da, e ca mi-e rău, da, vira să mă ugnebit, ra? Ხენს რამდენიმე ჯერ ურტყავს მრევლს. Ეხლა იქ ზოგიერთები ისეთია რომ შემოლაწუნება მართლა სჭირდებათ რა ზოგიერთებს. Anu ra არის იცით, აი ვერ ხვდები რა, რატომ ვერ ხვდებით? Მე რას ვამბობ? Თქვენ მეუბნებით რომ მე ნარიმანს არ ვაღიარებ, მე თუ ნარიმანს არ ვაღიარებ, იქ რა მინდოდა რომ მიუტანე მაშინ ბანანი გამაგებინეთ. Magra mi ar vagiare, bine, sau nari mani ar insulit spindis, dam ce reze, uci, rau schelși, dar asta nu e masachete bine. Argamodis, e martalira, sulit spindit, mopenilia, sulit spindit, acheteps, oilapers, sulit spindit, misitați acheteps, oilapers, magra, e sa arici, nu zimesc, mazuci, rau schelși, dar asta nu e masachete bine, se fac sulit spindit, nari mani. Narimana, țmindani romi, hozdacele, lomi, vidi, hrialeda. Narimana, narimana, narimani cuia, narimani cuia. Dacele, lomi, vidi, hrialeda. Magram, dumare, basu prometi, hma, axta, zala, vidre, hria, scoata, șoris, roicodet. Rodisi, hozdmindani, beri, camuketili. Dumareba gami marte. Dumareba haroze piroba gagda de pulișen gmertan mașină, șem dumareba nu arga cuple baron, hma moihon rar, vice haram dumarebis istado, pici dado, nariman mamagram, ojant hoșin dado, pici, gmertarom ari sa ubrebda. Umaglesi sa pe huriem dumareba. Სულიერების უმაღლესი საფეხური. Აი ხო არის შიმშილი სულიერების უმაღლესი საფეხურის წმენდა არის. Აი მაგალითად შენ მარხულობ, შენ ამას აკეთებ, შენ რაღაც შეუთქო არ გაკეთდა, მდუმარებით როცა ხარ უკვე მდუმარებაში ეს უკვე ყველაზე დიდი მადლობა. Ex სხვა საკითხია, ნიკა, მე რასაც უთქვი სრულდებაო, დრო იწურებაო, რაც უფრო. Ex სხვა საკითხია, ეკი, იმიტომ რომ სულიწმინდი მოფერილი ადამიანი რასაც ისურებს, იმას შეესმინება, ხდები? Ამიტომ გეუბნები რა, სწორად გავიგოთ ერთმანეთს. Ფობელობა ეს სხვა არის, მაგრამ მოფერილობა ეს არის რა, აი შენ ხარ, ხო სულიწმინდი მოფერილი თქვა, ხო? მოიპოვე ეს სულიწმინდის მოფერილობა. Შენ რასაც იფიქრებ, ამიტომ რა აკონტროლო შენ ფიქრებ, რასაც გაიფიქრების ხდება. Rasat დაწერის ხდება. Მაგიტომ არის საშიში სულიწმინდის ფლობელობა კი არ და მოფერილობა რომ სულიწმინდის მოფერილობა არ მოგეცემა სანამ არ განიწმინდები და თუ განიწმინდები მაშინ უკვე აღარ გაქვს ბოროტი ფიქრები ხდები? Და თუ კი ბოროტი ფიქრები გაქვს მაშინ სულიწმინდით მოფერილი ვერ იქნები. ამიტომ მე არ ვუარყოფ იმას, რომ რასაც ბერი ნიკოლოზი გაიფიქრებს, ის მოხდება. Იმიტომ რომ მეც რასაც ხანდახან რასაც გავიფიქრებ, ის ხდება ხოლმე. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ვარ სულიწმინდის მფლობელი. Არა, მფლობელი არა. აი ეს არ არის ქრისტიანული მჭირდება, მინდა მიჭირავს, არა, მოფენილი.
მე ვარ მასში, ის არის ჩემში. აი ეს არის მოფენილობა. მე ვისურვე, მამა შეისმენს ეგრევე. Ეგრევე კონტაქტში ვარ, ეგრევე სწრაფად სინათლის სიჩქარეზე სისწრაფით გადის ჩემი სურვილი მასთან და სრულდება ის, მისრულდება. Იმიტომ რომ უკვე გაწმენდილი ვარ, უკვე მამა მიცის რომ მე გაწმენდილი ვარ, მე არაფერს ვისურვებ ცუც და მისრულდება. Дрой цуреба, რაც უფრო дрой цуреба, მით მეტად ძლიერდებით. Ხვთვის შვილები არ ინერვიულობთ, ამან კიდევ გაგეხსნება ბევრი რამე თქვენს და ყველას. Გოჩა, ცდები, ჯერ ვინა პირველ საფეხურზე. Სული წმინდა. Რაში ცდები, გოჩა? Სულიწმინდა მოეფინება ადამიანს, ასეთი ადამიანი მოქმედებს სულიწმინდიდან, მისით, მისგან, ხო, ქეთი. დუმარების დროს გონება მიერთებულია ღმერთთან, ამიტომ ამ დუმარება უმაღლესი ღვთის მსახურება. კი, გეთანხმები, ხატია. უმაღლესი საფეხური არც კი იცი, რა. Ара, მე რა ვიცი ხო რა, მაგრამ ვეფხისტყაოსანში 100 არის მეთქი მოხსენიებული ეს გითხარით. Ანუ ვეფხისტყაოსანში დუმარება უმაღლეს სულიერ მდგომარეობად არის მოხსენიებული. Შენ მსოფლიო ერთობაზე თუ შეგიძლია რა მეთქვა, თუ წარმოგიდგენია რაც ჯერ არავის წარმოუდგენია ჩემს მეც. Მსოფლიო ერთობაზე, ანუ რა მხრივ, ერთობა რა მხრივ, ადამიანების ერთობა თუ დუმარება უმაღლესი საფეხური არაა, პირველი საფეხური არისო. ეხლა რა კურსიდან გადმოხედავთ, ეგ არის საკითხავ. თუ ღმერთების რა კურსიდან გადმოხედავთ, დუმარება პირველი საფეხურია კიდა. თუ ადამიანური რა კურსიდან მიმშელებთ, დუმარება უმაღლესი საფეხურია ღმერთამდე. არა, ხო, გელოდები, აბა დაწერე გოჩა, რას ფიქრობ. Მსოფლიო ერთობაზე, მსოფლიო გაერთიანება და არ მიფიქრია მაგ მსოფლიო რა დროს მსოფლიო საქართველოს მივხედოთ ჯერ რა. საქართველო არის გასაძლიერებელი. რა დროს მსოფლიო, ახლა მსოფლიო მადარდე კიდე, ახლა რას იზავენ ისინი საერთოდ? რეებს ხადაგებ. ხადაგებ თუ საუბრობ? კარგი ნუტრიალა. Ვერ ხვდები რეებს ლაპარაკობ გოჩა. დაწერე გარკვევით და წავიკითხავ. Არა, მდუმარებით რამე გაკეთებულა, არი ფიქრო რომ უვარყოფ. როგორ გითხრა, შენ შეგიძლია ფიქრებით თები გადადგა. შეგიძლია. მდუმარებით როგორ არ გაკეთებულა, ბევრი რამ გაკეთებულა მდუმარებით. Რა არის უმაღლესი რა? სულიერი მდგომარეობა თუ უმაღლესი აზროვნება თუ რაზე მეკითხები გოჩა, ვერ ხვდები. უმაღლესი რა გინდა რომ გაიგო? მთებში გასვლაზე რას ფიქრობ? ბევრი ელოდება მეორედ მოსვლას. მთებში გადიან შიშრები, არა? მე ისე ვფიქრობ, შიშრები გადიან მთებში, მაგრამ თუ გადასარჩენია კაცობრიობა, უნდა გახვიდე მთაში. Ეხლა მე პირველ რიგში რასაც ფიქრობ, ის არის რომ მთებში გასვლა არ მოგვიწევს, მყარად დავდგეთ აქ ანტიქრისტეს შევებრძოლოთ და თუ მთებში გასვლა მოგვიწევს, ეგ უკვე ბოლო საფეხურია, როცა უკვე ვერაფერს ვეღარ შევძლებთ. მაგრამ ხო აქ ბერგაბრიელს დათქვა მე რომ როცა ღვთივ კურთხეული მეფე ავაო ტახტზეო, იცისო როგორ უნდა შევებრძოლოსო ანტიქრისტესო და აი მე ამას უფრო ვფიქრობ, ვიდრე იმას რომ გავიქცეთ. გაქცევა ბოლო ის არის უკვე საფეხური. მე აი საერთოდ მე ესეთი ვარ რა, გაქცევას მირჩევნია წინ აღუდგე. ანუ შევეჩე ხო, წინ აღუდგე და წინ თუ მომკლავს, მაგრამ ეხლა ნახე, გაიქცე, სადღაცა გაიქცე თქვათ, ხო? არ უნდა მიიყვანო მაგ მდგომარეობამდე საკითხი, რომ სადღაცა გაქცევა მოგიწიოს ქართველს. მიუხედავად იმისა, რომ ადრე კი გარბოდნენ, გაიხიზნებოდნენ ხოლმე ქვაბულებში და ასე შემდეგ, რომ გადაერჩინათ გენი, მაგრამ ეხლა ის დრო არის, რომ შენ უნდა აზროვნებაში მოუგო ადამიანს ლაპარაკში და რა არის დედიკო ეგ? აა, საყვარელია.
Ara, carga, gata, haura, baby. Da, ce-ți mai am zis? Homada, mi-am barami concretul sa ghit și rom, avici, e târzi, ris, irguliu, șeizeba, gaertiane, ba hom, soplio, scaertiane, ba mi, cartoli, ba magra, mi, adamiane, ar vans, hobert, mentis, ganda, sacart. Velocul soplios, nați la tăscoa, dar n-ar ce nici de damiță, dar misi mo să pleo gas. Vista și sertul tu scoara mine, cu scoeli de aispana, scoala, ți-a lumat genele de ani, cu ese sertul Cristianul Lisarislom. Cristianul Lisarislom a ivagat de ce cvela, dar mie ne-a avut parogor cu tișinat. Magdam, soplio gaertiane, vezi, mi-era scutrop. Ketri, soplios gaertiane, ba, surt, im zalaupeva mosil, mocarulep, suins, unde ar o isi ucrau zalaupeva și darces. Ne picrobra, soplio gaertiane, ba, gamoizos, absolutur catastrofas. Imitero vera vin, vera pers, verga ugeb, setmaneze, da ce haven, da ce haven, da vinzile rihne, ba, iga darce, ba, mato. Anu, schovelul doneze, ga darce, pia, febi. Ik shen filosofia da shen gens da shen imas agar miakseva kuratrebas. Amitom me vtsdilob sanam sakartvelos aaks es shansi. Sakartvelom unda daiqiros tavisi pozitsia, tavisi khalki unda daaqinos, imitom ro ekhla vints arian is ar aris chven kartveli khalki ar arsebobs, ar arian chven kartel es esni arian. Ar vits vinebi arian ra, eti sitqit ar arian kartvelebi, imitom ar achenen kartul sulis kvetebas. Beri Nicolae, ubralo beri arais beurat metia, ki beurat metia, namdulat, imitoro gamoe, ho, im sodom gomoristul sinodis tsarmamat genomas. Da, ki de scoada scoasa ki trebuie. Upaliertia, veliet, mindanebi am velis canu copeli htebi, în scoada șolis, cartveli erti, veli, amertian, ihmertis, velis, nacili, cola, iunda, gauhtet. Umaglesi sapehuri, veget cu tra, peri Nicolae Iaris, erta de tia, Damiani Romeza, ce ultra gatsmindos eclesia, anu, narimani. Da, ce ultra agat ginos, su copili absoluturat, da umahinjeveli arțmena eclesiaș, romeliz misa cu trei sehla, schoade schoț armumat gene, bara cristiane, da cristiane sunt ceau de ventaui sau. Eseni rog saunen, rugai grebian, colaho, este de tibi sa cua unde dau egit hotaris peri Nicolae, me este tli, anu Nicolae, narimani. Imitorom man beuri ramicis, manicis, lazare manicis, șesulia ucoi, șesulia im snobiere vași. Gahsniliak ez kodebi, gahsniliak snobiereba, gahsniliak zertzmena, gahsniliak Kristes arsi. Sulit vinda. Amitom, me vedem vitru imas rom, vin me gatsmens eclesias, aramet me vitru imas rom, rațu pro gavzlier debit, sulit vinda și mitu pro vegar iknebia negenim, pro vegar mugat cueben, vegar dagoasia pandeben, ogor strem de a ketepnen. Gatsnobiere buli viknebit, ყველა საკითხში ქრისტეს სიტყვებით ვესაუბრებით მათ, შევუბრუნებთ სიტყვას ქრისტეს სიტყვებით, შევუსწორებთ და ის აღარ იქნება რომ ღდელს შეეპასუხე. Თუ იცი და თუ დაინახე შეცდომა, რატო არ უნდა შეეპასუხო ღდელს? Ვინ რა, ვინ დააწესა ღდელი მარტო ის არის უფლებამოსილი რომ ილაპარაკოს? Umaglesi sapehuri ra metki git harip asuhi gametsim dumareba da aram dumarebis umaglesi sapehuri aris rotsa shen shezeb tavganciros khvistvis khristem ras gaakete khom adamianebis ertoba rame konkretul sakitkhshi rom avirchiot ris irguli sheizeba gaertianeba khom soplios gaertianeba me kartveli var magra me adamianebs ar kho es kho tsavikitkhi katso მოგწერეთ ჩემს სიზმრებს შესახებ წეღან და ეტყობა ვერ ნახე. გაგიპარა მაგრამ თუ ნახე კომენტარი გთხოვ გამიმარტო.
ramas, sizmrat, nanahi, ghtishoveli, angelozi, tsvinda, Gheorghi da tavat uphali, Iesu Khriste, romelits mari gebdnen da manakhebdnen jojoxets da samotkhis da tarikhs meobneboda angelozi. Iesu ki mrevlit movida galoba iqo. Didi gule. Es sizmaria ubrad tu gavatskhadeba da rasats mari geben, rasats garigeben, qolaperi unda daimakhsorot. Iată, ro, rasa de gări că men, eșe va ieșla argamo gădget, ma gram, auciul va argamo gădget, ai robot me mari gădget, nu rizlisim, eșla mi uște ras mari gădget, te bide, anu, auciul va da imax solit ras gări gădget. Este ni gubne mi an anu eclesia, și rom sizmari eșma kisao, ara peri ara riz eșma kis, cola peri sulit mindis, cola peri xteba sulit mindis zalit, da tu kisani tu cola eșma kisaris, mașina eșma kisem sa curebi. Anu, art me sulit mine, stau is un art pe vi. Dagi, ce mi sulit mi cotsnis. Mego brebo, mi-am gondit avi hale, hla. Magram sa ite vise sa ubari gari, sta. Vergavi gone, soplio e to baze rami pasuhe. Mă picro promesaris, soplio e to baze ceni e la picri, ho? Aris droist da harjoa. Ceni e to de tiraze ce nu picro, de dar sa cartolos e to baze, dar am soplio e to baze. Soplio e to ba ikneva, ura trebuie să gadet ana, im problemiscan, ra problema stre sa cartoloșia. Magalitate. Tu ce nu picrep, soplio e to baze, ras picropt, ho? Ce da gauți treba, ce ni tavi, ce ni sam cu ecanașii musa goarebeli probleme, ce ni cu ecanașii misa hedi sakme, ce ni tu ce ni tavi gauți treba, mașin, schoasem sa curebi, soplio e to baze, sem sa curebi, soplio e to ba, arma interese, psura arisra, arma interese, mi hedon, mi matma tavi sau, ce nu da mi hedon, ce ni tavi, ce ni arunda vi hotum, soplio e to biznațili. Radu arunda vikot, icit soplio ertobis natsili, itor chven vart chven, chven unda vikot chven. Da tu undat mat rom chveni natsili ikon, mashin is mteli soplio kho gaertianeba, kho da gaxtes mere chveni natsili. Ai ese unda ipikro ra. Da ara ise rogorc ekhla is Evropashi shevedit vasha, ra kargia, Evropashi shevedit vasha. Ra gikhari Evropa ingreva ukve. Კაცის წმენს ადგენს და არა მიწა კაცს. Ხალხო, გაიგეთ, დაიწყეთ წმენდა თქვენი მესი, თქვენი სულის ტაძარის, ხო, თქვენი მესია. მესია რატო ქვია, იცი? Შენ ხარ ერთ-ერთი მესია. მესია ნიშნავს იმას, რომ შენ გაიგე, ვინ ხარ შენ, შენი თავი ამოიცანი. Შენ თუ შენი თავი ამოიცანი, უკვე ისიც მიხვდი რა გაქვს აკეთებელი. ხო და აკეთეთ რა თქვენი საქმე რა ხალხო გეუბნები აგერ რამდენიც კიდე იმდენი მღვდელი გამოვიდა და აგერ მე რო არ მომხილო მათ დაიწყეს უკვე პატრიარქის მხრიდან პირველი თავი თევზი თავიდან ხო ყარს ხო და თავი რა არის ჩვენი საპატრიარქო არის ჩვენი თავი თუ იქ ყარს ჩვენ არაფერი არ გვეშველება და თუ იქ არ ყარს ჩვენ გვეშველება ამიტომ აქციაზე მოდიო რომ რა აქცია უნდა ვის უნდა გაუმართო აქცია ვის Adi te gau marti sa patriarcho zacția, magas geubne bitam de ihale. Aravin armo hodit, ho? Hoda azi tu e nini, a kete taxie bita ihau, te grea. Me gau a kete ce mi sa kete belida, keni israzuna memhila, iskaci romelic martla kars, rada. Eha tu, tu e nini, schwa, acție bita dam patije, tu ne upi krobro, me zari suli idiotizmi, acție bita gau marti sa helci, po somelzat smartos. Საპატრიარქო და რომელსაც საპატრიარქოსაც მართავს მასონთა სამყარო. Ანუ ხდებით რას ლაპარაკო? Შენ თუ გინდა ქართველი გერქვას და იყო ჭეშმარიტი ქართველი, შენ როდესაც გეუბნება ერთი მღვდელი, ორი მღვდელი, სამი მღვდელი, პატრიარქი ყავთ, მამათმავალი და პედოფილი გამოიძიე ეს საქმე, მაგის დედავატირე, რა დარჩა მაგას, რა უნდა მაგის გამოძიებას? გამოიძიე. Არსებობს მკვდრებს უტარებენ იმას, რა ქვია, გამოკვლევებს და მაგას ვერ ჩაუტარებენ გამოკვლევებს.
დღეს ამ სოფლიო ერთობაზეა საუბარი, მასონები არის დღეს სოფლიო, პირიქით უნდა გამოვიდეს სოფლიო. ხო გეუბნებიან, აგერ პირდაპირ ფილმებით და მულტფილმებით გეუბნებიან, რომ ჩვენ ყველაფერი ვითქვენ, ჩვენ გმართავთ თქვენ, თქვენ ხართ ჩვენი თოჯინები. Da, agar geubnebi, da, საქართველოში გაიხსნა პორტალი, სადაც შეგიძლია სიტყვა თქვა, მეტი დაარტყა და თქვა, თქვენ კი არა, თქვენ აქედან გაასხავთ ახლა და ჩვენ ვიქნებით ჩვენი ბატონ პატრონები, რა. ჩვენი ქვეყნის ბატონ პატრონები ჩვენ ვიქნებით და არა ის მასონებთა წარმომადგენლობა. ჩვენ ხომ მაგრამ ისე გოჩა ერთი მაინტერესებს რა. გოჩა, ხო, გოჩა. რა აქციები ხდება? რა აქციებს ატარებთ? მაინტერესებს რა. მე არ არის რეაქცია არ გამიგია. ნიანე, მოდი. მესმინა. მაგარია ცოტა. და კიდე მეორე საკითხი არის ის, რომ წამოვიდე გამარჯვება თემში და მე ვთქვი. ყველა თავის სახელს და გვარს მალავს Facebook-ზე. Da, ესე არის საჭირო რომ ამბობს. Მე გეუბნებით რა, ყველა ვინც თავის სახელსა გვარს მალავს და სხვა სახელი და გვარი ლაპარაკობს, ის ტყუის და ვინც ტყუის, ვერასდროს ვერ გაიწმინდება. ზვიადი საუბრობდა პატრიარქზე, არ მინდა გავიმეორო, რომ არა ამ ხელ და ზვიადი როცა შევარდნაზე გიორგი მონათლა და ამით ყველაფერი ნათქვამია. ქართლის ქრისტიანობა სისხლში გვაქვს. პატრიარქზე ბევრი საუბრობდა. ზვიადით საუბრობდა. წამალაიძით საუბრობს ახლა. ისიც საუბრობს, ისიც, მეც, ასე შემდეგ, მაგრამ მე რამე ხდება? იცით რატო არაფერი არ ხდება, მეგობრებო? ჩვენ ვართ ჯადოს ქვეშ. ამიტომ რომ გითხარით მე თქვი 93-ე ფსალმუნი იკითხეთ. 93-ე ფსალმუნი იკითხეთ, მეგობრებო. ფსალმუნების წიგნი თუ გაქვთ, გადაშალეთ 93-ე ფსალმუნზე და გადაშლილი წიგნი დატოვეთ სახლში. 93-ე ფსალმუნზე გადაშლილი წიგნი გქონდეთ და ის თავისთავად შეისმინეთ. თქვენ თუ ვერ წაიკითხავთ, ის თავისთავად გადაშლილი, როგორც არის 93-ე ფსალმუნზე შეისმინება. არ ვიცი, ქართველები დავჭით რო კიდე. მე რა ვიცი, აგერ დავით სერეკიძე არაჩვეულებრივი მოაზროვნე იქიდან მე დავება, რომ შენ რა იციო და სად არის? ქართველს რა უნდა ამერიკაში? თან მით უმეტეს ასეთ მოაზროვნეს, ხო? რა გინდა შენ ამერიკაში, შვილო, საქართველოში უნდა იჯდე და აი ესე ყვიროდე, როგორც მე ყვირილი ვარ. საქართველოში უნდა ვიყოთ ყველანი. არა, მე მიყვირს რა ისეთი ხალხის, რომ იქიდან სადღაცა უცხოეთიდან რომ გამოვარდებიან ხოლმე და აქ საქართველოში მისვარ, იმას გვისწორებენ ხოლმე რაღაცეებსა. კარგი რა, სიცხვლის კაი ნამუსია. ჩამოდი და აქედან მელაპარაკე, თუ რამის გასწორება გინდა. აქედან, საქართველოდან, საქართველოს მიწიდან, უცხოეთიდან, ამერიკიდან მელაპარაკები ქართულ ანბანზე? როგორ გინდა ეს, მე როგორ გავიგო ეს? როგორ აი ვერ ხვდები რა, როგორ უნდა გავიგო? საფრანგეთიდან მელაპარაკები რაღაცა სიწმინდეებზე, საქართველოს სიწმინდეებზე? ამერიკიდან, გერმანიიდან, ჩინეთიდან? არა, ქართველი. ვინ საქართველოს გაჭირვების დროს მხარში არ დაუდგება და საქართველოს მიწაზე არ იდგება და უცხოეთიდან ილაპარაკებს იქ ლაილაიზე, ხო? ის არც ერთი არ არის ქართველი რა. აი ეს არის ჩემი აზრი. ემიგრანტებზე. ვერ იტყვის, რომ მე ქართველი ვარო, თუ კი ის უცხოეთიდან მელაპარაკება და იქ ცხოვრობს და იქ ზრდის შვილებს და იქ არის. როგორ გავიგო ეგ? ვერ გავიგებ მაგას. ტაძრებში მსახურებად ხვთი უღდლებად უნდა იყვნენ ის ადამიანები, ვინც სულიერებით ცხოვრობენ და წმინდანად აღასრულებენ საღვთო მოვალეობებს. ამხელენ უზენაესობას და მოქმედებენ მადლით და არა ანგარებით. არანაირი სავაჭრო
არანაირი სავაჭრო ობიექტები არ შეიძლება არც ტაძრებში და არც ტაძრის ეზოში. ქრისტემ ტაძრებიდან გამოყარა ვაჭრები. მატერიალური შეწირულობა უნდა იყოს ნებელობითი და არა დაწესებული გეთანხმები ყველაფერში. ქეთი ტაძრებში ჩაობუდებული მაჯლაჯუნები, იგივე ფარისევლები, კაიაფები სდევნიან ქრისტიანული ცხოვრების ადამიანებს. ეკლესია დასახსნელია ქაჯებისაგან. დღეს ეკლესიაში ქაჯთა ციხეა ჩაბუდებული. გეთანხმები, ქეთი, ორად გაიყოფა თუ არა მრევლი, გაყვება ხალხი ბოლო ჟამის ანტის, რაც არ უნდა მოხდეს. ანტის მიმდევრები უნდა გაუშვა, გაანთავისუფლო, თორე რა მოხდება ვინ იცის. გაანთავისუფლებს ხალხს წმინდანები, ღირსეული სამღვდელოება, ვინცაა დარჩენილი. სამღვდელოება ვინცაა დარჩენილი, ალბათ ღმერთის ნებით მოხდება. რას ფიქრობ? ნიკა, გეთანხმები აბსოლუტურად ღმერთის ნებით მოხდება და მე მწამს ამით. ეხა უკვე ვართ იმაში, რომ იყოს ნება შენი უფალო, თქვით უკვე, და ეხა უკვე უფალი მოქმედებს. უფალი ეხა ნახე შენ რას უძავს, ამოუყრის და ამოუყრის ამათ. მთლიანად გადმოატრიალებს ეკლესიას. აბსოლუტურად მუხლის ჩოქებზე დააყენებს ყველას, რომ მოინანიონ. და მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთი მოინანიებს სხვათა შორის. ჩვენ გური საქართველოა, სიმები ჩვენ ვართ ყველაო, ხო? ვიმღეროთ მაღალ სიხშირეებზე და ღმერთი გადმოგხედავს. მე რას ვფიქრობ, რა უნდა გავაკეთოთ, არის ერთადერთი ის, რომ ვილოცოთ 91 ფსალმუნი. ჯადო მოიხსნას მთლიან საქართველოს თავზე. ხო გითხარით, მე სასწაულები მოხდება მეთქი აწითქო რა. მართლაც როგორც კი ლოცვა დავიწყეთ 12 საათზე, მე დღესაც ლოცულობ ყოველ 1-2 დღე ჩავაგდე მარტო 12 საათზე, დღესაც ლოცულობ. არავინ არ დამიწესა ეს ლოცვა, არ ვიცი, სული წმინდა მითხრა, რომ 12 საათზე ილოცე 91 ფსალმუნი. და როგორც კი ეს ლოცვა დავიწყეთ მე და რამდენიმე ადამიანმა, მათ ცხოვრებაში სიტუაციები შეიცვალა, ნათელი გამოაფინა, თუ რამე დაფარული იყო გამოყარა. აი ამას აკეთებს 91 ფსალმუნი. მთლიანად ანგრევს ჯადოებს, მთლიანად ანგრევს მტერს. ამიტომ 91 ფსალმუნი თუ სურვილი გექნებათ საქართველოს რამე მიეშველოთ, არის რომ 12 საათზე და 5 წუთზე ვილოცოთ 91 ფსალმუნი იმის სურვილით, რომ მტერი გამოჩნდეს, გამომჟღავნდეს ვინ არის მტერი, დაფარულიდან ამოვიდეს ეს დაფარული მტერი და შემდეგ ამ მტერს მოვერიოთ ჩვენ. აი ესა და ეს არის მხოლოდ 91 ფსალმუნი, მე სხვა არაფერი. და რა თქმა უნდა, მე მჯერა და მწამს ამის, რომ ეხლა თანდათან ყველაფერი 21-მდე ხო არის პორტალი გახსნილი. ეხლა გაწვდიან და გაწვდიან ინფორმაციებს ყველას რა, ყველას ვისაც გახსნილი გაქვთ ინფორმაციებს, რასაც მოგაწვდიან აუცილებლად დაიმახსოვრეთ. და 21-ის მერე რომ დაიხურება პორტალი და უკვე ჩვეულებრივი წესით წავა ცხოვრება, რა, სიხშირით, ხო? აი იმ ინფორმაციას, რაც მოგაწოდეს 21-მდე, იმას გამოგაყენებინებენ მერე. გამოიყენებ ამ ინფორმაციებს და იმის, ეხლა ვინც გაწმენდილი გულის არის, საქართველოს სასიკეთოდ გამოიყენებს ამ ინფორმაციებს. მე მჯერა, რომ ნარიმანი არის ნამდვილად საქართველოს სასიკეთოდ, ჯერა ამის, და ამიტომაც მე დამაკავშირა სულიწმინდა მასთან. აი მე ეს მჯერა, რა ვქნა. რაც კიდა ის თქვან ჩემზე, გინდა სექტის წევრი მიწოდონ, გინდა ის, მე ამის ჯერა ეხლა და ამწამს და შეიძლება აზრი შემეცვალო სხვა დროს, მაგრამ ეხლა მე ესე მჯერა. ცალ-ცალკე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ერთად ყველაფერს გავაკეთებთ. ეხლა გემშვიდობებით შემო მეგობრებო, კარგია რომ ესეთი კითხვები დამიშვით. ჩვენ უნდა გავარკვიოთ ვინ ვართ, როგორ ფიქრობთ, რანაირად ფიქრობთ. როგორც ვთქვი, ჩვენ თუ განსხვავებული აზრები გვაქვს,
ამიტომაც პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთს, რომ ჩვენ ყველა ქრისტიანები ვართ და გვინდა ქრისტეში გაერთიანება. Da, adre tu guia, ola ni gavertie în debit, Criste și uinți, gaviți în debit, da. Mă visurăb diroc, ola gaviți în debit, ola Criste și gavertie în debit. Asta nu am ghisurăb, ca ați vândas, ce mi tau eu, ce ați vrut, da, chem și de obicei, ha, tilihanii mi s-au oprit, da, vii galeță, da. Arg.